Dobrolut, Minda, Sanamde, Situaze Gada, Vidodet, Civitatea Msahului, Bastian Mașeu, Vidodet, Visau Grebdet, Ramdeni Mesakit, Sedagela Barabot, da, Minda Rukova treba ca Amahilot Anaze, Mitom Rom, Aris Saptche, da, Saptche Zalian Realuria, Zalian Actualuria, Aris Saptche, Ro Adamian, Bi Miechuion, მსახურებას. Არის საფრთხე რომ ადამიანებმა ისე შეუმჩნევლად დაიწყონ რელიგიაში ჩაფლობა და რელიგიურად ცხოვრება და თვითონაც კიდევ დააფიქსირონ ეს. არის ძალიან სერიოზული საფრთხე რელიგიისა. Ვიცით, ძალიან ბევრი ადამიანი ვერც კი იგებს ამას, როცა ამაზე ვლაპარაკობ ხოლმე, არის უამრავი ადამიანი, რომელთაც გონიათ, რომ რელიგია ეს ის არის, რაც ღმერთს უნდა. Religia ღმერთს არ ჭირდება. Religia ღმერთს არაფერში არ უნდა. ღმერთს ერთი რამე უნდა. Ის გაიგო, რაც მას უნდა. Ის გაიგო, მისი ნება გაიგო და აი ესეც კი ძალიან უხერხულად მათქომი სიტყვა. ღმერთს უნდა, რომ ის გაიგო, რაც მას უნდა. ღმერთს კი არ უნდა ჩვენ გვინდა. ღმერთს უნდა, რომ ის გაგვაგებინოს, რაც მნიშვნელოვანია ჩვენს ცხოვრებაში და რაც სასიცოცხლო იქნება ჩვენთვის. რაც ჩვენ იმ გზაზე წაგვიყვანს და იმ გზაზე დაგვაყენებს რაც ჩვენთვის იქნება კურთხევის მომტანი და სიცოცხლის მომტანი. Და ხშირად ადამიანები ირჩევენ არა იმას თუ რა უნდა ღმერთს მაცხოვრებაში. ხშირად ადამიანები ირჩევენ იმას, რაც თვითონ გონიათ რომ ღმერთს უნდა მაცხოვრებაში. ჩვენ ძალიან ხშირად გვითქვია ეს ეკლესიაში. ძალიან ხშირად გვილაპარაკია ამ თემაზე. მე მაგალითად კაინის მსხვერპლი და აბელის მსხვერპლი, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. Rit განსხვავდებოდა ერთმანეთისაგან კაინის მსხვერპლი და აბელის მსხვერპლი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს ძალიან ხშირად გვაქვს ჩვენ ნათქვამი და ალბათ ზეპირად იცით ყველა. კაინი მე მომისმენია ძალიან ხშირად სხვადასხვა ეკლესიებში ხადაგება რომ კაინმა შესწირა რა ისე გულით არ შესწირა და აბელმა გულით შესწირა. მე არ მგონია რომ ეს ასე იყოს. მაგრამ კაინის მსხვერპლი და აბელის მსხვერპლი არ სით განსხვავდებოდა ეს ერთმანეთისაგან. კაინის მსხვერპლი იყო ის რაც კაინს უნდოდა, ის რაც თვითონ უნდოდა ღმერთისთვის. ხოლო აბელმა იმის ზებნა დაიწყო ღმერთს რა უნდოდა მისგან. აი აქ არის ზღვარი. აქ შეიძლება ნახოთ განსხვავება. რელიგია ყველაფერი რაც მე მინდა ღმერთისთვის. და მგონია რომ ეს ძალიან კარგია. Მე ავირჩიე ასე, მე ჩავთვალე ასე, მე გადავწყვიტე ასე. მე ვაკეთებ ამას, მე შევწირე ეს, მე ვაძლევ. ეს არის კაინის მსხვერპლი, რომ მე მინდა ღმერთისთვის. ხოლო აბელის მსხვერპლი, ღმერთო, რა გინდა ჩემგან? იცი, როცა ადამიანი იმის ზებნას იწყებს, ღმერთო, რა გინდა რომ გავაკეთო? ღმერთო, როგორ გინდა რომ გავაკეთო? ღმერთო, სად გინდა რომ ვიყო? არ ვიცი თქვენ ქონიათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში რომ ლოცულობთ ასე და პასუხი არ გაქვთ. ქონიათ? კი. იცით რატო არ გაქვთ პასუხი? იმიტომ რომ ეს კითხვა არ არის გულწრფელად დასმული კითხვა. იმიტომ რომ ღმერთმა ძალიან კარგად იცის, კისვავ ამ კითხვას პასუხი მაინც ისე გააკეთეთ როგორც შემთხვევით. იმიტომ რომ უცებ გაგეჩდება კონტრარგუმენტები, აბა როგორ ღმერთო, როგორ უნდა წავიდე? გახსოვთ ახალგაზრდა მაწვილი რომ მოვიდა იესოსთან და ეუბნება რა გავაკეთო რომ საუკუნო სიცოცხლე დავემკვიდრო. მე როცა ამ მუხლებს ვკითხულობ და ამ ადგილებს ვკითხულობდი ხოლმე ადრე მე უბრალოდ მარტო ერთ რამეს ვხედავდი, აქ ძალიან ღრმა აზრიდებს და მე დავსვი შეკითხვა. კი, მაგრამ რატომ მოვიდა ეს ბიჭი იესოსთან? მართლა აინტერესებდა როგორ უნდა დაემკვიდრებია საუკუნო სიცოცხლე. მე ვფიქრობ, რომ მან უკვე ის ფიქრობდა, რომ მას ჰქონდა უკვე საუკუნო სიცოცხლე. იმიტომ რომ მისმა მიდგომებმა აჩვენა ეს. როცა მოვიდა და კითხა, რა გავაკეთო, რომ საუკუნო სიცოცხლე დავიმკვიდრო, ის იესოსგან არა პასუხს ელოდებოდა და რჩევას, ის ელოდებოდა კიდევ ერთ მოწმობას. აი შენ უკვე გააქვს საუკუნო სიცოცხლე, შენ იცავ. და შენ უკვე გააქვს. და ისა ამიტომ იყო მოსული, იმიტომ რომ აი კონტექსტი აჩვენებს ამას. მოვიდა და რა გავაკეთო, რომ საუკუნო სიცოცხლე დავიმკვიდრო, იესოემ ხო იცინცნებანი. ხო იცინცნებანი. ესე უნდა მე ბავშვებიდან ვიცავ ამას. ო და ალბათ უკვე ყური ქონდა გაფაციცებული, ეხლა მეტყვის, მაშინ რა გაგინდა ჩემთან კაცო უკვე ზეცაში ყოფილხარ შენ, დიდება უფალს. მაგრამ პასუხი რაც მიიღო, ერთი გაკლია უთხრა იესო. ერთი გაკლია.
დადავი მთელი შენი ქონება და მე გამომხერე. თქვენ როგორ ფიქრობთ, მას ის რომ მართლა დაინტერესებული ყოფილიყო საუკუნო სიცოცხლის მიღებაში, რა სიტყოდა? რაზეა ლაპარაკი? მე დარწმუნებული ვარ. Tu esari saciro, mem zadu aramaze. Tu esari saciro, mem zadu aramaze. Bodi ai patara gadakhveva gavaketo da nakhot pirovnebas visats martla undoda. Es iqo Elisei, gakhsot? Elisei. Protsa Eliam chayara, Elias mistvis artsis utkvia gamomqevi da ese ikneba, gamomqevi da ragatsaebi ikneba, gamomqevi da shen didi tsinasarmetqveli gakhtebi, gamomqevi. Man ubralot erti rame gaaketa, mosasxami moixna da mas moakhula. Meti araferi. Gaxsot Eliseis mokmedeba. Ra gaaketa Elisei. Elisei dabrunda, erti khari dakla, ughelito da esa mokharsha, gaumaspinzda tavis mushebs tsavida mamamis daemshvidoba, da gamoelies da mismer erti dgitak da dashorebia. Ukan daqveboda sul. Da evne ras damqvebi, gaxsot ne ubralot adgilebs argeunevit ise vixseneb am istorias. Gen მეგილ კალჩი მაგზავნის მერტი აქ დარჩი, უფალს გეფიცები არ დაქტოვე. მე აიქ მაგზავნის მერტი აქ დარჩი, უფალს გეფიცები არ დაქტოვე. და რატო? იმიტომ რომ ელისეი მიწოდა რომ ელიას ქონდა ისეთი რაღაც, რაც მას უნდა ქონოდა. და მას არ უნდა გამორჩენოდა ეს, მას უნდოდა, მას სურვილი ქონდა და ის ყველაფრისთვის მზად იყო. მაგრამ ეს ბიჭი ვინც იესოსთან მივიდა, ის დარწმუნებული იყო რომ უკვე ქონდა. მას კი აინტერესებდა რა გავაკეთო. ეს იყო ისენა თქვა მის შეკითხვა, აი ერთი რაღაც ჩვენც ვეუბნებით ხოლმე, მე თორე კიდე რომ გავაკეთო და პასუხი არ აქვს. იცი რატო? იმიტომ რომ შენ უკვე ფიქრობ და იცი უკვე რომ იმას აკეთებ რაც უნდა აკეთებდე. ეს ძალიან კარგია. შენ ასე თვლი ამას. მაგრამ თუ გულწრფელად სვავ შეკითხვას, რა გინდა რომ გავაკეთო? მაშინ ერთი რამე უნდა იცოდე, პასუხი რაც იქნება, უნდა გააკეთო. და ღმერთი შეუძლებელია მოატყუო. ღმერთი მაშინ მანამდე ხედავს, სანამდე იტყოდე. ღმერთი იმას კი არ ხედავს, რას ამბობ, მარტო ის კი არ ესმის. შენი ზრახვები იცის, შენი ფიქრები იცის, შენი გულის ყველა ფიქრს ხვდება ეს. ამინ. მიტომ არის ხშირად ჩვენ ვისწავლეთ ლოცვა, ღმერთო რა გინდა რომ გავაკეთო. მე მახსოვს ერთხელ მოვისმინე ჯონ ვესლიზე, რომელიც ხედავდა კრიზისს ბრიტანეთში, ინგლისში. ხედავდა სულიერ კრიზისს, ეკლესიები გაცივდა, რაღაცები წეშჩვეულებაში გადავიდა. და იმდენად განიცდიდა ამას, იმდენად კიოდა, საერთოდ თურმე დადგა მუხლებზე და თქვა: ღმერთო, თუ შენ არ მოხვალ ინგლისში, თუ შენ არ შეეხები ინგლისს, თუ შენ არ შეეხები ადამიანებს, თუ შენ არ შეეხები ხალხს, მე მუხლებიდან აღარ ავდგები. მე მუხლებიდან აღარ ავდგები. და ღმერთმა უპასუხა. იცი მაგის მერე, რამ ეს ძალიან ხშირად არის ნათქვამი ეკლესიაში, რამდენმა ილოცა ასე. ღმერთო, მე მუხლებიდან აღარ ავდგები. ზოგს გონია, რომ ღმერთზე გრძნობებით არის მანიპულირება შესაძლებელი. ცრემლების გადმოყრით და ათასნაირი რაღაცით. მე მუხლებიდან აღარ ავდგები. ძალიან ბევრს ულოცია ასე. მაგრამ ადგნენ, რატო იცი, დაიღალნენ. მუხლები ედგინათ. და ადგნენ. იმიტომ რომ ეს არ იყო სულიდან მომდინარე, სიწრფელიდან მომდინარე, სიწრფელიდან მომდინარე რაღაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს მიაქციოთ ამას ყურადღება. რელიგია, იცი ადამიანები ხშირად ვეღარ ასხვავებენ ხოლმე. ეხლა ეს რელიგია თუ ღმერთს უნდა ეს ჩემს ცხოვრებაში. მე იმდენს პოულობ ჩვენს ყოველდღიურობაში რელიგიას. ინდენს პოულობ, ჩვენ უფროს პასტორთან ქონდა შეხვედრა წინა პარასკევს და ზუსტად მსგავს რაღაცებზე ვლაპარაკობდით საუბრებში. იმდენი არის, აი იმდენი რაღაცეებია ისეთი, რომ თუ დაფიქრდები და დაიწყებ ღმერთის ძებნა შენ ცხოვრებაში და მოძებნი ღმერთს, გექნება პასუხი. მაგრამ ჩვენ ხშირად ღმერთს კი არ ვძებნით, ჩვენ უკვე ვიცით. საიდან ვიცით? რელიგიიდან. იმიტომ რომ ვისწავლეთ გამოცდილებაში, ვისწავლეთ ეკლესიაში, ვისწავლეთ სხვებისგან, იმან იქა დაგა ასე, იმან დაამოწმა ასე, ის მოიქცა ასე. დღეს იმდენია ინფორმაცია ინტერნეტში, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ, ღმერთი არის ღრმად პირადული. მისი ნება შენ ცხოვრებაში. არ არის მარტო გლობალური ნება. თიმოთეს წერილში წერია, ღმერთს სურსო ყველა ადამიანი გადარჩეს და მიაღწიოს ჭეშმარიტების შემეცნებას. მარტო ვერ სურს ღმერთს. შენ ცხოვრ, რა თქმა უნდა ეს სურს ღმერთს.
მაგრამ ეს შეცხოვრებაში იმდენ ქვეპუნქტ შეიცავს, იმდენ ქვეტექსტ შეიცავს, იმდენი რაღაცეებია კიდე. Ამიტომ ღმერთის ნება შენთვის არის ღრმად ინდივიდუალური, ღრმად პირადული, ის რაც მაიკოს ცხოვრებაში სურს ღმერთს. Da, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ღმერთ სურს, ეს ცოტა უხეშად ნათქვამი სიტყვაა. ღმერთი არ არის თავნება მბრძანებელი, მე მსურს ის გეოვნება. Მისი სურვილი შენს ცხოვრებაში ისევ შენ სასიკეთოდ არის, იმიტომ რომ მან იცის შენი მომავალი. საქმე ის არის, რომ ჩვენ წვირცინ იქით ვერ ხედავთ ვერაფერს. ჩვენ არ ვიცით რა იქნება 1 წუთის მერე, ჩვენ არ ვიცით რა იქნება 10 წუთის მერე. იცით, გახსოვთ 98 წელში სპიტაკში რომ მიწისძვრა მოხდა. თქვენ როგორ გონიათ 10 წუთით ადრე რო ცოდნოდათ ადამიანებს რომ მიწისძვრა მოხდებოდა, ამდენი ხალხი დაიღუპებოდა? 10 წუთით ადრე რომ მაინც ცოდნოდათ. ჩვენთანაც კი ზის ერთი პიროვნება, ვისაც ნათესავები გარდაეცვალა იქ მამუკას. ბიძა, ბიძაშვილები, ბიცოლა. მთელი კორპუსი ჩაიმარხა მიწაში. მთელი კორპუსი ჩაიმარხა მიწაში. და ერთი გადარჩა მარტო. და როგორ ფიქრობთ, მათ რო ცოდნოდათ 10 წუთის წინ რო გაეგოთ, რომ ახლა მიწისძვრა იქნება. ამდენი გარდაიცვლებოდა? მე მახსოვს საჩხერის მიწისძვრა. 300 რაღაც ადამიანი გარდაიცვალა იქაც. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაშინ რო 10 წუთით ადრე გაეგოთ, რომ მიწისძვრა იქნებოდა? ამდენი ასეთი რამე მოხდებოდა? რა თქმა უნდა, არ მოხდებოდა, მაგრამ საქმე იმაშია, ჩვენ არ ვიცით. ჩვენ მომავალს ვერ ხედავთ. ჩვენ მომავალზე წვდომა არ გვაქვს. ღმერთმა იცის. მარტო 10 წუთის მერე კი არა, 10 საუკუნის მერე რა იქნება, კი არა, რა არის? მისთვის უყოველთვის არის არის. მისთვის უყოველთვის ეხლა არის, იმიტომ რომ ის არის წყარო სიცოცხლეს. დიდება ღმერთს. ამიტომ რაოდენმე მნიშვნელოვანია, რომ იცხოვრო არა იმით შენ რო იცი. რაოდენმე მნიშვნელოვანია ის, რომ აი მართლა გქონდეს მისგან შენ ცხოვრებაში, არა და ღმერთს სწორედ ეს უნდა. აი რატო ამბობთ ახლა ჩვენ, რომ ღმერთს უნდა იცოდე ის, რაც მას უნდა? იმიტომ რომ ეს შენი დაცვა. იმიტომ რომ ეს შენი კურთხევა. იმიტომ რომ ეს შენი ცხებულება. იმიტომ რომ ეს შენი გადარჩენა. გახსოვთ ერთხელ მე დავამოწმე აქ. ხაშურიდან ვბრუნდებოდი, აქ გუნძელმა ყოფილიყავი. ჩემი მაშინ ძველი მანქანა მყავდა. და ვბრუნდებოდი ხაშურიდან, აქ უნდა ჩამოვსულიყავი და ვჩქარობდი, რაც შეიძლება მეთქი ნათქვამი მაქვს და უნდა ჩაუსრო და ვჩქარო. აბერაში რო შემოვედი, გაჩერდა მანქანა. აი ესე მიდიოდა მანქანა, მოსიარულე მანქანა გაჩერდა თვითონ, ჩაქრა. აუ ისე გაუბრაზდი ახლა, ჯეფო ცოტა მანქანა ძველი იყო და მაწვალებდა ხო. გავს ფეხები ცემა დაუწყებ, კიდე ჯართო შენ ესე ფეხებს ურტყავდი, მაგრამ რა დაგემართა? მაგრამ ამ მანქანების გადამკიდემ ინდონეზე ვისწავლე მანქანა, რომ ჩემთვის ახლა რა გაფუჭდა მანქანაზე, ეს ამოუცნობი არ არის. შევამოწმე ყველაფერი. არაფერი, ყველაფერი კარგად არის. დენი არის, ბენზინი არის, სულ ყველაფერი არის, მანქანა არ იქოქებოდა. აი ცადე არაფერს არ დაიქოქა და რაღაცნაირად, აი რაღაც შემეხო, აი მე მივხვდი, რაღაც კი არა სული წმინდა იყო. და უბრალოდ დავჯექი მანქანაში და ვილოცე. 3 წუთი არისო და არ ვიცი რამდენი შეიძლება 5-იც, არ ვიცი. ვილოცე უბრალოდ, აი ლოცულობდი, ღმერთს მოუხმე რაღაცა, დავამთავრე ლოცვა, გადავწიე გასაღები, დაიქოქა მანქანა ჩვეულებრივ. წამოვედი, ეს იყო აგარაში, ის რაღაც სასტუმროს ამიდრო აშენე, ზედ მაგ სასტუმროს წინ. და რომ მოვედი საღოლაშენის ხიდთან, დიდი ტრაილერი იყო ეს, დაბზრიალებული და სამი მანქანა ყავდა მიჩხლეტილი ხიდის იმაზე. დიდი ავარია იყო ძალიან. ხალხი ეს ეყარენ იქით-აქით. უბრალოდ რო გავიფიქრე, ზუსტად მაგ დროში შენ შეიძლება მე მაგ ადგილზე ყოფილიყავი. ჩვენ ხშირად გადაქოქილები ვართ და გაურბი ვართ და არ ვაფიქსირებთ, რამდენჯერ გვფარავს და გვწყალობს ღმერთის მადლი. რამდენჯერ გვიფარავს და გვწყალობს ღმერთის მადლი. და ოდნავაც კი ხშირად, აი ხშირად ჩვენი სიჯიუტეებით, ოღონდ ღმერთო გამიშვი, გამიშვი ღმერთო, გამიშვი და ცოტათი მოგაშორებს ხოლმე ხელს. და ზუსტად ესე იყო. მეორედ უკვე ბანაკებზე დავრბოდით აქ, ბანაკები უნდა აგვეღო. მე ვიყავი წასული ჩემი მანქანით ბიისში, შევამოწმე ადგილები, ნახე, ეს მე წავედი ქვევითკენ იმაში, ტონთიოში, იმათ ისო ველაპარაკე და თან უნდა წავიდე ხაშურში. თან აქ ისეთი საქმეები ქონდა, რაღაცეები და მახსოვს მზია, აი იქ ჩვენი ისო წინ გადამიდგა მანქანაზე, შმაგი ძალიან დაღლილი ხარ, არ წახვიდე. არ წახვიდე, ძალიან დაღლილი ხარ.
თან მარტო დაღლილი კი არ ვიყავი, აი მარტო ფიზიკურად კი არ ვიყავი დაღლილი, აი ფსიქოლოგიურადაც ამ ხელა პრობლემებში დაიმაში, უკვე ისე ვიყავ, მეთქიზია გამანები თავი გამიშვი, მე ჩქარება ხალხი მელოდება. ზიერო და არ წახვიდე ძალიან და ცოტა მაინც დაისვენე მე რეცადე. წავედი, აი ღმერთი მე მზიას ბაგით ღმერთი მელაპარაკებოდა, შმაგი არ წახვიდე. მე ღმერთო გამიშვი, გამიშვი უნდა წავედი მე ჩქარება. და წავედი და ღმერთმა ცოტათი მომაშორა თავისი მადლი. იგივე აგარაში რომ მივდიოდი ახლა მივდივარ საკმაოდ ჩქარა მე ჩქარება გავრბივარ. მანქანა ისე შემოვიდა გაჩერდა. ჩემ წინ ეს ჯერ კიდე შორი იყო. რომ მიუახლოვდი დაახლოებით აქედან ეს კედელია დაახლოებით ასე 10-12 მეტრში და ბუქსავა ისე შემოვარდა ტრასაზე. ამ მანქანას დავეჯახე. მადლობა ღმერთს რომ უკანა საგურავში დავეჯახე. თორე ჩავხოცავდი ვიღაცებს მანქანაში და გინდა მე გელაპარაკა რომ მე ვიყავი მართალი და გინდა ეს ადამიანი ამას ხომ მთელი ცხოვრება შენ თავს ვერა ესე ვერაპატიებდი თან როგორ დამიფარა ღმერთმა მანქანას რომ დავეჯახე ეს მანქანას რომ ისა სისტრაფით მოდიოდა რომ ესე რომ გამართვა მე და ეს ორი კრუგი გააკეთებინა ჩემს მანქანას და საპირისპირო მიმართულებით გადამაგდო იმან ხო იცი რა სიჩქარით მოძრაობენ მანქანები იქიდან რომ მომავალი მანქანა ისა ყოფილიყო შეიძლება ჩემგან აღარ დარჩებოდა არაფერი მაგრამ მადლობა ღმერთს არაფერი არ მოხდა უ ის უბრალოდ მანქანა გაფუჭდა მეტი არაფერი $300 ეს ზარალი მომადგა იმას უნდა გადაეხადა მე კი არ მომა ჩვენ მოგვადგა უნდა გადაეხადა მოგვატყუა გადაგვაგდო ასე ისე არ ვიცი რაღაცა ელემენტარული მოუსმენლობით აი სუ პატარა რაღაცი ფეჩქარება გამიშვით რა ხშირად გამიშვი მოდი წავალ რა გეხოცები რა წავალ რა ფეჩქარება რა მელოდებია რა შეჩერდი იცი ღმერთი არასდროს არ არის მოძალადე ღმერთი არასდროს არ არის მოძალადე რატო დავიწყე ამის ლაპარაკი იცი წეღან ლოცვაში და ცვახსენე ღმერთო არიან ადამიანები რომლებიც ყველა წესის თანახმად დღეს აქ უნდა იყვნენ და არ არის და იცით რატო ღმერთო საქმე მაქვს ღმერთო მელოდებია ღმერთო პასუხისგებლობა ღმერთო ისმა და არის ძალიან ბევრი რაღაცა დღეს არის დრო შეეხოს ღმერთი შენს გულს და გაუწყოს რაღაც. ნუ შფოთავ. ორ ლარს თუ დაკარგავ, არ დაიღუპები. მაგრამ იმას თუ გაუშვებ, რაც ღმერთს უნდა დღეს რო გითხრას, შეიძლება ვეღარიპო ვერასდროს. შენი დაცვა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთშია. შენი გადარჩენა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთშია. არა წესებისა და ჩვეულების დაცვაში მარტო შენ რო დააგგინე შენ ცხოვრებაში არამედ იმაში რომ მოუსმინო ღმერთს ღმერთო სად არის ჩემი დაცვა სად არის ჩემი გარანტია გახსოვთ უკრაინიდან რო აფრინდა თვითფრინავი მიფრინავდა მოსკოვში ჩეჩნეთიდან ვიღაცამ გაისროლა რაკეტა ჩამოაგდო თვითფრინავი წარმოიდგინეთ ის ხალხი ვინც ამ თვითფრინავში ჯდებოდა როცოდნოდოთ რომ რაკეტა მოხდებოდა თვითფრინავს ვინ მე იქ დაჯდებოდა ვინმე იმ თვითფრინავში კიდე ავიდოდა? მაგრამ იცი რატო ავიდნენ? ჩვენ ასე იაკობის წერილში რო წერია, მთქმელებო იმისა წავალ, ვივაჭრე, გავაკეთე, ნაცვლად იმისა თქვა, თუ ღმერთს ნება იქნება. თუ ღმერთს ნება იქნება, თუ მოძებნი შენ ყოველდღიურობაში, თუ იქნები ძალიან ფრთხილი და ფაქიზი. თუ დაიწყებ, დაიწყე ღმერთო, ღმერთო სად არის ჩემი დაცვა? ღმერთო რა გავაკეთო? მოდი ერთი მუხლი მინდა წაგიკითხოთ იაკობის წერილი არის მეოთხე თავი მეშვიდე მუხლი და გავაგრძელებ მე საუბარს იაკობის მეოთხე თავი მეშვიდე მუხლი ამიტომ დაემორჩილეთ ღმერთს მოდი შენს გვერდით დგომ სუთხალი დაემორჩილეთ ღმერთს წინაღუდეკით ეშმაკს და გაიქცევა თქვენ ჩვენ ვისწავლეთ, იცი, ისტორიამ გვასწავლა. საერთოდ 50-იანულმა მოძრაობამ სოფლიოში ერთი რაღაც მოიტანა ადამიანებმა ისწავლეს როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ეშმაკს. სატანა იესოს სახელით. ეთქე თორმე ერთი გოგოლოცულობს. სატანა, დღეს მე გავიგე რომ შენი ადგილი ჩემ ფეხქვეშ არისო. ეშმაკმა უთხრა თორმე, შენსაც უდაო, მე 600 წელია მაგ ვიცოდიო. 600 წელია ვიცოდი, მაგრამ აინც თავზე გაჯექი. იცი, წერილი ამბობს დაემორჩილეთ ღმერთს.
პირველი ეტაპი ეს არის დაემორჩილეთ ღმერთს. ამიტომ დაემორჩილეთ ღმერთს და მე სულ აღარ ჭირდება ყვირილი რაღაცას. საკმარისი შენი დანახვაც კი საკმარისია იმისთვის რომ ნაწილაკება დაიშალოს ბოროტი შენ წინაშე. Tu ღმერთს დაემორჩილები. Ჩვენ პარასკევ დღეს თბილისში მქონდა ჩვენ გვაქვს DVD სკოლა, წინასწარმეტყველური სკოლა. ერთი ფრაზა დავეჭირე იქ ისეთი. Მაგრამ სამწუხაროდ ეს კაცი გვასწავლიდა ეს მუხლი თქვა. Მაგრამ სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებიც თავის და უნებურად ეწინააღმდეგებიან ღმერთს და ემორჩილებიან ეშმაკს, მაშინ როცა ჯერათ რომ ღმერთს ემორჩილებიან. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ყოველდღიურობაში გამომდინარე იქიდან, რომ ისინი აი ამ დაქოქილ რეჟიმში ცხოვრობენ. რაც დრო გადის, დრო უფრო მეტად ფასდება და ფასიადება. ადამიანები უკვე აი რობოტები ვით არიან. აი ყველა თავის ფუნქცია, ყველა თავის რაღაცას აკეთებს და მიდის და ყველა რაღაცას აკეთებს. აი რო შეხედო ცხოვრებას, აი ჭიანჭველების ბუდე გინისა გინახავთ, ასე ჭიანჭველები რო დადიან და დაფუტფუტებენ. ადამიანებიც ასე დადიან და ნაცვლად იმისა რომ გაჩერდნენ და თქვა, ღმერთო, რა კიდე ახლა რო გავაკეთო. და ადამიანები ამ პროგრამაში ჩართულები განარიციან ეს მუხლი. მე ქრისტიანებს ვლაპარაკობ, ახლა მე ქვეყნიერებაზე არ მოგს ვლაპარაკი. განარიციან ეს მუხლი, ამიტომ დაემორჩილეთ ღმერთს. განაშენარიცი ეს მუხლი. იაკობის 4:7 ეს ბევრი ზეპირატიცით. დაემორჩილეთ ღმერთს და წინაღუდეკით ეშმაკს და გაიქცევა ის თქვენგან. მე უამრავი ადამიანი ვნახე, ჩემ ცხოვრებაში მინახია ხშირად, მე ემორჩილები ღმერთს. მაგრამ რატომღაც ეშმაკი არ გაიქცა. მე ვემორჩილები ღმერთს, მაგრამ რატომღაც ისე არ იყო ყველაფერი როგორც მე მეგონა რომ იყო. იმიტომ რატომ იცით? იმიტომ რომ იოანეს სახარებაში იესო ქრისტე ამბობს რომ ეშმაკი არის ტყუილის მამა, მერვე თავში. მოდი გადავშალოთ იოანეს სახარების მერვე თავი. 54 მუხლი არის. თქვენი мама არის ეშმაკი და мама თქვენის გულის თქმის შესრულება გწადიათ. ის კაცის მკვლელი იყო თავიდან და ჭეშმარიტებაში ვერ დადგა, რადგან არაა მასში ჭეშმარიტება, როცა სიცრუეს ამბობს, თავისას ამბობს, რადგან ცრუა იგი და სიცრუის мама არისო, ასე წერია. იოანეს 8:54. ის სიცრუის мама არის. ყველანაირი სიცრუე მისი მოგონილია. ყველანაირი ტყუილი მისი მოგონილია და მისი ტყუილები იმდენად დამაჯერებელია, რომ გონ თვითონაც ჯერა. და ამიტომ ამ დამაჯერებელი ტყუილებით ადამიანები თავის და უნებურად, მე დარწმუნებული ვარ ამაში, თავის და უნებურად ეშმაკს აქვს ერთი მზაკრული თვისება. ეცით რა არის ეს თვისება? ის გაიძულებს დაიჯერო, რომ ასე შეფიქრო. ის გაიძულებს, რომ შენი ლოგიკის ნაყოფია, სინამდვილეში ეს მისი ნაზრევია. და ადამიანები თავის და უნებურად ამ ერთი სიტყვა მოვისმინეთ და პასტორი ხშირად ახსენებს ხოლმე ამას ხუჭა. პრავდაპადობნაა. ქართულად ცოტა არ აქვს კარგად სიმართლის მსგავსი. ქართულად არ არის თლად გამართ პრავდაპადობნაა. ანუ ეს თითქმის სიმართლეა. თითქმის არის სიმართლე, მაგრამ რაღაც წილი იქ არ არის სიმართლის. ის რაღაც წილი რო აღარ არის სიმართლის, აი ეს არის ყველაფერი. გასაგებია? პრავდაპადობნაა. სიმართლის მსგავსი, კრიზის მსგავსი არის. გახსოვთ ფარისევლებს რო უთხრა იესომ, თქვენ შორს არ ახართო ცათასასუფეველი და გაუხარდათ. მე არ გამიხარდებოდა. ახლოს ყოფნა ში ყოფნას არ ნიშნავს. იცი შეიძლება ახლოს იყო ძალიან. მაგრამ თუ იქ არ ხარ, დაღუპული ხარ. ახლოს ყოფნა არაფერს არ ნიშნავს. ასევე სიმართლის ნაირი რაღაც, აი ყველაფერია იქ მარტო 3% არ არის მართალი, დანარჩენი ყველაფერი მართალია. ეს არაფერს არ ნიშნავს. და ეშმაკი არის ოსტატი ამ სიმართლის ნაირი ინფორმაციებისა და იმან იცის ძალიან კარგად. გაიძულოს, დაიჯერო, რომ ასე შეფიქრო. და ხშირად ადამიანები როცა ასე იწყებენ ფიქრს, ჩართავენ ამ თავის წისქვილს. მე ბიბლიის სკოლაში ვასწავლი ხოლმე, რომ ადამიანი გავს წისქვილს. ვის გინახავ წისქვილი? წყლის წისქვილი. წისქვილს აქვს ხვიმირა, ესე ეძახიან, სადაც თესლს ხრიან. ხორბალს ან სიმინდს. ესე მე ესეთი ის აქვს ღარი,
დამღარიდან მოდისას თესლიდი იყრება დოლაბში, დოლაბი ტრიალებს ფქვავს და ფქვილი წვივა კოდში, ხო? ესეთი რაღაც არის. ჩვენი გონება ეს არის ხვიმირა. აზრები წვივა ჩვენს გონებაში. Da, ჩვენი გული ფქვავს, მერე გულია დოლაბი. Da, ბაგი არის ადგილი საიდანაც ფქვილი წვივა. Რა ჩვენს გონებაში ხდება? Იმას ფქვავს ჩვენი გული და ის წვივა ჩვენი ბაგიდან. Ეს ჩვეულებრივი ჭეშმარიტება არის, ეს ასე არის. Და ადამიანებიც ესე ჩართავენ ხოლმე ამ თავის წისქვილს და იწყებენ ამ ჭეშმარიტებების გადმოყრას თავისი შინაგანიდან, თავის მართლებას. Ნუ ეს ესეა, მე ესე მინდა, ესე გადა მე ვთვლი რომ ეს ღმერთის ნება, მე ვთვლი რომ ეს ასეა, მე ვთვლი რომ ისეა. Და ხშირად და სამწუხაროა ეს. Და თუ ამ პრაქტიკას გავითვალისწინებთ, ძალიან კარგი იქნება. Თავის დაუნებურად. Იმის ნაცვლად ამ მუხლის მცოდნე ადამიანები, იაკობის 4:7-ის მცოდნე ადამიანები. ეწინააღმდეგებიან ღმერთს და ემორჩილებიან ეშმაკს და გონიათ რომ ღმერთს ემორჩილებიან და ეშმაკს ეწინააღმდეგებიან. იცით, ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო. ძალიან დიდი სიფაგიზია საჭირო იმისთვის რომ აი ეს საფრთხე აიცილოთ ამიტომ. მკითხვა, რა გავაკეთო მაშინ? რა გავაკეთო? რა გააკეთო? მარტივი პასუხი არის. აღამაღლე უფლის სიტყვა შენს ცხოვრებაში. აღამაღლე უფლის სიტყვა შენს ცხოვრებაში. აქციე ურხევ ავტორიტეტად უფლის სიტყვა შენს ცხოვრებაში. პირველი იოანეს მეორე თავის 15-17 მუხლებში წერია. ნუ შეიყვარებ წუთი სოფელს. ამ ბიბლიებს წერია სოფელსო. ზოგ მომართლა ესე გააკეთა, ფუ სოფლედები. აქცერია ნუ შეიყვარებ წუთი სოფელსო და ნუ წიმას რა წუთი სოფელშია და მე ჩამოთვლილია ხორციელი გულის თქმა თვალთა გულის თქმა ამაო დიდება ეს მამისაგან კი არა წუთი სოფლისგან არისო და წუთი სოფელიც გადადის და მისი გულის თქმის აღსრულებელიც ღმერთის ნების აღსრულებელი რჩება უკუნისამდეო დიდება უბრალოდ ანუ რა გავაკეთო ახლა მაშინ მე რა აღამაღლე წერილი გულის თქმიდან გამომდინარე ნუ კი გადაწყვეტავ რაღაცას შენი სურვილებიდან გამომდინარე ნუ კი გადაწყვეტავ რაღაცას. იაკობის წერილში კიდევ ერთი ადგილი მინდა წაგიკითხოთ. ნახეთ. ეხლავე. იაკობის 4:1. საიდან მომდინარეობს ომები და შუღლი თქვენ შორის? საიდან არის ეს? განა თქვენ სასუებში მეომარ თქვენ განცხრომათაგან არა ეს ყველაფერი ჩვენ შინაგანში ტრიალებს რუსული სიტყვა ბურლით ის ჩუხჩუხებს ეს ყველაფერი ჩვენ შიგნით არის გენატრება და არ გაგაჩნიათ კლავ და ქშურ და ვერ აღწევთ ჩხუბობ და იბრძვით არ გაგაჩნიათ რამე თუ არ თხოვთ სთხოვ და ვერ იღებთ რადგან ბოროტს თხოვთ რათა თქვენი განცხრომანი დაეკმაყოფილო ადამიანი განცხრომებიდან და გრძნობებიდან არ უნდა მართავდეს რაღაცას იცი, იმიტომ რომ გრძნობებმა შეიძლება მოგატყუოს. თვალებმა შეიძლება მოგატყუოს. აზრებმა შეიძლება გიმტყუნოს. ის შეიძლება ტყუილი აღმოჩნდეს. იმიტომ რომ ჩვენი გრძნობები იტყუებიან ხშირად. იმიტომ რომ ჩვენი გრძნობები აღძრა ეშმაკმა ევას წინააღმდეგ. გრძნობებით გამოიწვია სწორედ მისი დაცემა. დაინახა ლამაზია, ალბათ გემრიელია ძალიან, შეიძლება სუნიც ისეთი ქონდა. გინახავთ ესე სუნს რო გაყვები. გრძნობები ხშირად იტყუებია, მაგრამ ღმერთის სიტყვა არ იტყუება არასდროს. ღმერთის სიტყვა არ იტყუება არასდროს. ამიტომ გრძნობებით ნუ გადაწყვეტავ რაღაცას. გულის თქმით და შენი დარწმუნებებით ნუ გადაწყვეტავ რაღაცას. თუ აღამაღლებ ღმერთის სიტყვა შენ ცხოვრებაში. თუ ეცდები დაწერილია, აი ესე წერია. და მე თუ მოაბრუნებ წერილს შენს კიდეთკენ დაწერილია. დაწერილია შმაგი და გააკეთე ესე როგორც არის დაწერილი. კი არის დაწერილი, მაგრამ ძალიან მშიოდა და რა მექნა. ეს იცი ლოგიკურია, მშიოდა და ახლა რა მექნა. იცი ეს ამსაც ძალიან მშიოდა. იმდენად მშიოდა, რომ პირმშობა გაკიდა. Da mere ukvir da rato ari isa Iakobi pirmsho. Iakobze ambobet moitqua. Iakobi me arvamartleb mis tqoils, magram Iakobma is miigo rats mas ekutnoda.
რაც მისი საკუთრება იყო. Უსამართლობა იყო მისთვის პირმშოობა სარწმევა რო უნდოდა. Უსამართლობა იყო. მას ეკუთვნოდა. Მან ეს იყიდა. Მას მისცეს ეს. ეს მისი საკუთრება იყო. Და უსამართლობა იყო, როცა მისთვის პირმშოობის სარწმევა უნდოდა. Მას აღთქმითაც ჰქონდა ეს. Და ისეც მისცეს. Და ეს მისი იყო უკვე. Აი ესავს რომ მისი დაბრუნება უნდოდა ძალმომრევობით. Აი ეს იყო ყველაზე დიდი უსამართლობა. Da, mama mi-a zis, unde da, micer zoe buli copilico, esi cu usamartulova. Raduca, mi-a zis, gulist knebit, grznove, mi-a zis, ia, da, tau și vihli e hlamas. Da, cerilia. Da, cerilia. I e sunt cu a, de sari čuje ulebru, ia, sprocentie, mi-a zis, mari tema. Mie ți-i hmert, hmert ți-i sa, keisas, keisris. Ți-alia sa interesuoies. E sori na gata, garda uvalia. Am ați natat cu eclesia și dacă ideat helvet cu ei. Facebook ზეცერა, ეს მუხლი, ლუკა სახარებიდან. მიეცით ღმერთ ღმერთისა და კეისარს კეისრის. ღმერთო, ადამიანებმა მარტო ერთი ნაწილი გაიგეს, კეისარს აძლევენ. Და მეორე დაავიწყდათ. Მე მინდა ძალიან რომ ყურადღებიანები ვიყოთ. Თუ ღმერთის სიტყვა იქნება ჩვენ ცხოვრებაში ამაღლებული, თუ ღმერთის სიტყვა იქნება, იცი როგორ შენი ცხოვრების ღერძად თუ აქცევ ღმერთის სიტყვას, თუ აირჩევ და იყვი, მთელი სამყარო რო გაჩერდეს, დედამიწამ რო ბრუნვა შეწყვიტოს. Დაწერილია და ასე უნდა იყოს. Დარმა ინტერესებს სხვა რაღაცა. იცოდეს შენი დაცვა იქნება. იცოდეს შენი დაცვა იქნება. ეს შენი დაცვა იქნება. ბიბლია ამბობს, მე წერა მკითხულობდი. ნახეთ ეს არის ლუკას სახარება. მე18 თავის მე7 მუხლი. განა ღმერთი არ დაიცავს თავის რჩეულთ. წერია. ლუკას სახარება მე18 თავის მე7 მუხლი. Gana ღმერთი არ დაიცავს თავის რჩეულთ, რომელიც დღე და ღამეს შეხაღადებენ. Და არ იქნება სულგრძელი მათ დამი. Თქვენ როგორ ფიქრობთ? მერვე მუხლი ამბობს. თქვენ გეუნებით, მალე დაიცავს მათო, მაგრამ ერთი მაგრამ არის. ერთი მაგრამ წერია. მაგრამ და ვერ ვაფიქსირებდი ხოლმე აქ რაიდო ამ კონტექსტში. კონტექსტში რა იყო? აქ წერებ, მოდი კიდევ ერთხელ წავიკითხავ. განა ღმერთი არ დაიცავს თავის რჩეულთ, რომელიც მას დღე და ღამე შეხაღადებენ და არ იქნება მათ დამი სულგრძელი. ძალიან ბევრი ბევრი ადამიანი აქ შეწყვიტა წაკითხვა. და ამბობენ სულგრძელია ღმერთი. ამენ. სულგრძელია ღმერთი და მიმტევებელი. ამენ. ამენ. სიყვარულია ღმერთი. ამენ. ამენ. მაკურთხებელია ღმერთი. ამენ, ამენ. მაგრამ რატო გონიათ რომ სულგრძელობასთან და მიმტევებლობასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უსამართლოა ღმერთი. ღმერთი არ არის უსამართლო. ღმერთი არის უზენაესი სამართლიანობა. ღმერთი არის უზენაესი სიწმინდე და წერილი ამბობს, განა ღმერთი არ დაიცავს თავის რჩეულთ, რომლებიც მას დღე და ღამე შეხაღადებენ და არ იქნება სულგრძელი მათ დამი, თქვენ გეუნებით, მალე დაიცავს, მაგრამ როცა ძეკაცის ამბოვა, ნეტა ყოვებს ამ ქვეყნად რწმენას. რა კითხვის პასუხია? რა? რწმენა არის მამოძრავებელი დაცვის. რწმენაში არის დაცვა. უნდა ირწმუნო. გახსოვთ რა უთხრა იესო ქრისტემ მართას? განა არ გითხარი? თუ ირწმუნებ, ღმერთის დიდებას იხილავ. განა არ გითხარი ეს? უნდა ირწმუნო, რომ ღმერთის დიდება იხილავ. Da, რწმენის მამოძრავებელი ძალა. Რა არის რწმენის მამოძრავებელი ძალა? რაზე უნდა ეყრდნობოდეს რწმენა? რომაელების 10:17. რაზე? ჩემს გრძნობებზე? კუჭზე? მშიოდა და რა მექნა? აუ, იმდენად ეხლა ისეთი რაღაცა იყო. რა უნდა გამეკეთებია? გახსოვთ საული? პირველი მეფეთან. სამუელმა გააფრთხილა და უთხრა, მე მოვალდა ერთად უნდა შევწიროთ მსხვერპლი. და სამუელი მოვიდა საულს უკვე მსხვერპლი შეწირული აქვს. სამუელი უნდა რატო გააკეთე ეს? Ну, შენ დაგაგვიანდა, ხალხი კიდე მელოდებოდა, მსხვერპლმა კიდე ადგა და თავი თვითონ მოიკლა. მაგრამ წერილი ამბობს, თუ ღმერთის სიტყვა იქნება შენ ცხოვრებაში ამაღლებული, თუ ამაღლებ მას, თუ მოусმენ მას, თუ მასე გასწორდები, თუ მასე დაალაგებ, თუ ის იქნება შენ ცხოვრებაში ურყევი, გადაულახავი ავტორიტეტი, თუ მასე გაასწორებ გრძნობებსაც და ემოციებსაც და ყველაფერს მასე გაასწორებ. და იქ დაწერილია. დაწერილია ასე.
ასე მიგვდების იქნება შენი დაცვა. ადრე-ადრე წლების წინ გახსოვთ აქ თაბრიკო გამოიყვანენ და მე ვთქვი რომ მე ვარ ღმერთის სიტყვა. თაბრიკო არის მორწმუნე. Da, მეთქი გულში ჩამიხუტე მეთქი და ჩამიხუტე თაბრიკო მესე. Და წამიყვანა. Დავხავ ყველგან მასთან ერთად ვარ. ისმენ ისმენს, ისმენ მემორჩილება. ის ავტორიტეტად მიყენებს. ყველაფერს მიჯერებს. ყველაფერს ჩემს რჩევაზე აკეთებს. Ის აღარ უსმენს არავის, მარტო მე მისმენს. Და როცა ძნელი დრო დგება, თაფრიკო ხელში ავიყვანე, გახსოვთ? ხელში ავიყვანე. როცა ძნელი დრო დადგება, თუ ღმერთის სიტყვას დაიჭერასე, თუ ღმერთის სიტყვას ესე აიღებ და იყვი, მე მას უნდა მოусმინო, იმიტომ რომ მე ვერავინ ვერ დამიცავს მომავალი საფრთხისგან. მე ვერავინ ვერ დამიცავს. Მე ვერავინ ვერ დამიცავს ავარიისგან, როცა გზაზე მოძრაო. Მე ვერავინ ვერ დამიცავს ეშმაკის შემოტევისგან. Tu ara ღმერთის სიტყვა. Მასში არის მხოლოდ დაემორჩილეთ ღმერთს, წინაღუდეკით ეშმაკს. იცი რამდენი ადამიანი აცხადებს დღეს მზად ყოფნას, ღმერთო მინდა დაგემორჩილო. დაგემორჩილებით. Მაგრამ ბიბლია არ გვაინტერესებს. Რას ამბობ შენი სიტყვა არ გვაინტერესებს, ჩვენ დაგემორჩილებით. იცი მე რიტუალს შევასრულებ, ქვაზე დავწერ ჩემს სახელს და ჩავაგდებ სადღაც. Რავით მილიონი რაღაცა არის დღეს. მილიონი საშუალება არის, რომ გამოხატო შენი მორჩილება, რომ ჩემი ქვეყნის პატრიოტი ვიქნები. კარგია, იცი მეც მიყვარ ჩემი ქვეყანა. მე ძალიან მიყვარ ჩემი სამშობლო. მაგრამ ჩემი სამშობლოს დაცვა მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეში. ჩემი სამშობლოს დაცვა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთშია. მე ძალიან მიყვარ ჩემი ოჯახი, მაგრამ ჩემი ოჯახის დაცვა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთშია. სხვა რაღაცეებს თუნდაც უკიდურეს პატრიოტიზმს არ შეუძლია ჩვენი დაცვა. არ შეუძლია ჩვენი დაცვა. მეორე რჯულის 28 თავი ამბობს, თუ გაიგონებო ჩემ ხმას. და იქ ერთი პუნქტი წერია. მოდი გადავშალოთ მეორე რჯულის 28 თავი. მეორე რჯულის 28 თავი. დაამხობს უფალი შენს წინაშე, შენს ნტრებს, შენს წინააღმდეგ. შენ წინააღმდგომთ ერთი გზით წამოვლენ შენსკენ და შვიდი გზით გაიქცევიან შენგან. დავკვირდით პატრიოტებო, ამას გეუბნებით. თქვენ ძალაში რო გონიათ პატრიოტიზმი, თუ გაიგონებ უფალი შენი ღმერთის ხმას, მტერი ერთი გზით წამოვა შენსკენ და შვიდი გზით გაიქცევა შენგან, იმიტომ რომ ღმერთი იქნება შენს სამყაროში, ღმერთი იქნება შენ ისა შენთან, ღმერთი იქნება შენი დაცვა და ის ყოვლის შემძლეა. მაგრამ მე-15 ისა მუხლიდან წერია, თუ არ გაიგონებო, თუ არ გაიგონებ, მტერი გამრავლდება და გამრავლდება. მტერი სულ გამრავლებული იქნება. იცი, მე ერთი რაღაც ვიცი, დაცვა მხოლოდ მოსმენაშია. დაცვა მხოლოდ ღმერთის სიტყვის ავტორიტეტშია. Და მე მოდი მინდა დღეს სანამდე ძირითადად თემაზე გადავიდოდე, ამით დავეწყოთ. იცი, ებრაელების წერილში წერია, ნუ მიატოვებ თქვენ შესაძლებლობას. და რატო? სულ ღმერთი ითხოვს ამას. რაში ჭირდება ღმერთ შენ აქ მოხვალ თუ არ მოხვალ? დაუშვათ. ეს ღმერთ ჭირდება რამეში? ან მე მჭირდება ეს რამეში? ღმერთ კი არ ჭირდება, შენ გჭირდება. ეს გაფრთხილება არის ღმერთისგან. ნუ მიატოვებ შენ შესაძლებლობას, იმიტომ რომ მე მუდამ მაქვს შენთვის სიტყვა. მე მუდამ მაქვს, რომ შენ დაგელაპარაკო. მე მუდამ მაქვს, რომ მოგაწვდინო სიტყვა. მე მუდამ მაქვს, შენი ყურმილი არ უნდა იყოს გადადებული. შენ სულ მზად ყოფნაზე უნდა იყო, ღმერთო მითხარი. ღმერთო მითხარი. იცი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აქედან გასულები, იცი ჩვენ რას ფიქრობდეთ? ყოველ კვირას მოვდიოდეთ ღმერთო მითხარი და აქედან მივდიოდეთ და მადლობა ღმერთო რომ მითხარი. მადლობა რომ მითხარი. მადლობა რომ ავიღე შენი სიტყვა და ახლა მე ამ სიტყვის ირგვლივ დავიწყებ მუშაობას. მე ძალიან მინდა აქ მოდიოდე. შენ და ყველას გეუბნებით ამას, მე ჩემ თავს ვეუბნები. მე მინდა მოვდიოდე აქ ღმერთო მითხარი. ღმერთო მითხარი. და აქედან წასული ის მეუბნებოდე, მადლობა ღმერთო რომ მითხარი. მადლობა ღმერთო რომ ჩემს სულ შეეხე. მადლობა რომ სიტყვა მომეცი. მხოლოდ და მხოლოდ ამ სიტყვას შეუძლია ჩემი ცხოვრების შეცვლა. ამ სიტყვას შეუძლია ჩემი ცხოვრების დახსნა. არა იმას მე რომ მინდა, არა იმას მე რომ ვიცი, არა იმას მე რომ გრძნობ, არა იმას მე რომ ავიკვიატე, არა იმას მე რომ ჩავებღაუჭე.
arabet imas, ratsa cheni sitqva meugneva. Sitqva ari urkhevi avtoriteti. Da gadarchena dges. Gadarchena. Gadarchena aramarto jojokhetisgan, gadarchena qoveldghiuri gansatsdelebisgan. Gadarchena qoveldghiuri makhebisagan. Ertkhel ertma eklesiis istoriuli eklesiis mamam nakha khilo aseti, ro teli dedamitsao ეშმაკის მახეებით იყო გარშემორტყმული. სუ მახეები იყო ყველგან. ადამიანები ებმებოდნენ და ებმებოდნენ ამ მახეებში. და ლოცვა დაიწყო თურმე ღმერთო, ვინ გადარჩება ამ მახეებისგან? ვინ აირიდებს ამ მახეებს? და პასუხი იყო იცი როგორი? ნუ ახლა ეს კაცი ესე ამბობს. ხოლო და ხოლო თავდაბალი, მე რაღაცეები წერია. მაგრამ მე როცა დავიწყე ამ სამაზე ფიქრი, ერთ რაღაცაში ვარ დარწმუნებული. Şen tvisobrivot bunebit şegizlia tavdobalets iqo şegire itsi ari iseti adamianebi tsalien tavdoblebi tsqnareli busro ver gaagvizebs magra mocinaamdegi khmertis tavisi arsi da bunebi khmerts mocinaamdegi am makhebisagan kholodo kholodis gadarcheba vin khmertis sitqvas aghamagleps tavis tskhovrebashi vin sitqvis mero mgonia ise ki ara მერო მისწავლია ისე კი არა, მემკვიდრეობით რომ მიმიღია ისე კი არა, ხასიათი რომ მეუბნება ისე კი არა, რომ გაუბრაზდი და ეხლა რომ კონტროლი მომეხსნა ისე კი არა, დაწერილია ისე. დაწერილია. შეიძლება თავიდან ეს არავის ახსია მომნებს. თავიდან ეს ცოტა ძნელი არის, იმიტომ რომ შენ უპირისპირდები მთელ შენ გამოცდილებას, რაც მთელი ცხოვრება შეიძინე. შენ უპირისპირდები მთელ შენ ბუნებას, შენი ნების საწინააღმდეგო გიწევს სასურა, იმიტომ რომ დაწერილია და რაც დაწერილია შენს ნებას არეთანხმება. არეთანხმება. შენი ნების საწინააღმდეგო მიდიხარ, მაგრამ თუ აღამაღლებს სიტყვას დაწერილია, ის იქნება დაცვა შენთვის. ის იქნება კურთხევა შენთვის. იმიტომ რომ ყველაფერმა შეიძლება მოგატყუოს, ღმერთის სიტყვა არასდროს არ იტყუება. ამიტომ ვამბობთ, იცი, დღეს ჩვენ ცხოვრობთ მოდერნის ეპოქაში, როცა ყველაფერი მოდერნიზაციას გადის. რაღაცეები იცვლება. იცი, ეშმაკს აქვს ერთი კარგი მზაკრული გეგმა, თავისთვის კარგი. ეს რა არის, იცი? დღეს აღარავინ აღარ ლაპარაკობს ბიბლიის წინააღმდეგ. იყო წლები, როცა ბიბლიის სახში ყოფნა ისჯებოდა, იცით ეს? თუ ბიბლია ქონდა სახში, ესე იგი შენ შენიშნაზე იყავი აყვანილი. იყო წლები, მასწავლებლები გვდარაჯობდნენ ხოლმე, რომ აღდგომას საფლავზე არ გავსულიყავით. და საერთოდ ტაძარში კიდე თუ ვინმე ტაძარში მივიდოდა, ხო ისა სკოლაში ეგრევე შენიშნაზე აიყვანდნენ. იყო ეს წლები, რა ბიბლი, შენ ბიბლია გაქვს სახში? უჰუ! და ეს დასაცინი ხდებოდა ხოლმე, აი ბატონო, თუნდაც ბიბლია გაქვს სახში. იყო ასეთი წლები. დღეს არავინ აღარ ლაპარაკობს ამის წინაამდე. დღეს პირიქით. საჩუქარი არის ეს, პირველი საჩუქარი გახდა. უნდა აჩუქო. თარუებზედებს. მაგრამ მისი მზაკრული გეგმა ეც რა არის? ბიბლიიდან ამოიღოს ყველაფერი. ყველაფერი ზებუნებრივი. ყველაფერი რაც ღმერთს ეხება. და დატოვოს მარტო გაუმჯობესებული მორალის ციგნი. გაგიმარჯოს შენ ადამიანო. ყველაფერი ადამიანური კარგია. დღეს იცი რა სამწუხარო დროში ვცხოვრობთ. ხშირად ეკლესიის მსახურებიც კი ლაპარაკობენ, ჩვენ არ გვჭირდება ღმერთზე ორიენტირებული თეოლოგია. ჩვენ გვჭირდება ადამიანზე ორიენტირებული თეოლოგია. როგორ გავხადოთ ადამიანი უკეთესი? როგორ გავკრასკოთ მკვდარი? როგორ გავუკეთოთ მაკიაჟი მკვდარს? მკვდარს გინდა მაკიაჟი გავუკეთე და გინდა რაც გინდა მკვდარი მკვდარია. ის რასაც ის გალამაზებასაც შენ ცდილობ, ის მკვდარია იცოდე. ღმერთს ახლის შობა უნდა შენში. ეს მის სიტყვაში. მის სიტყვაში. ამიტომ დაეყრდენი ღმერთის სიტყვას. კიდევ ერთხელ ვამბობ, დაეყრდენი ღმერთის სიტყვას და მცირედებში დაიწყე და თქვი, სიტყვა ამბობს ასე. მე არ მაინტერესებს. მე მშია თუ მწყურია, მე მცხელა თუ მცივა, შიშველი ვარ თუ ჩაცმული, თუ როგორი ვარ თუ რა მდგომარეობაში ვარ, მტკივა თუ სხვა რამე. დაწერილია და ასე იქნება ჩემს ცხოვრებაში. თუ ამას აღამაღლებ, იცი, თავის მართლება არის ძალიან ადვილი. ყველა მიზეზით ლაპარაკობს. თქვი, რატო არ იყო ესე? შიოდა. რატო არ იყო ესე? ციოდა. რატო არ იყო ესე? მეძინა. რატო არ იყო ესე? ცოტა წვიმდა. რატო არ იყო? რატო არ იყო? მიზეზი არის ხოლმე.
მაგრამ მიზეზებზე ზემოთ რო დააყენებ ღმერთის სიტყვას, მე სულ ყოველთვის მესმის ხომ, აი ხშირად მესმის ჩემს ცხოვრებაში, ჩემს გადაწყვეტილებებში მე. ზაქარიას 11:12. ვეთყვი მათ, თუ გეთნევათ, მომეცით ჩემი გასამრჯელო, თუ არა და ნუ მომცემთ. Da momițonian gavesa gasamjelo 32 ertsxs da mitkhra ufalma chaqare iseni saganzurshi sauketeso sapasuria rogor davpastimadga ai ese davpastimadga itsi khshirad me chem tskho tskhovrebashi daminakhia chems gadatspetilebebshi ase davpasti shimga ez vghirvar me shentvis sheileba shen lotsvebshi gulchim dzixsitsem da qerto ise miqvarkhar am shiyo da gmerto da ramekhna shimshilchi gamtsvale შიმშიმში გაცვალე ჩემი სიტყვა. აუ ღმერთო ისე ციო და სახლიდან ვერ გამოვედი. მე მაშინ მოვედი შენთან. სიცივე კი არა. ბოლო წუთებს რო ითვლიდი. ღმერთი მაშინ შეეხო ჩემ ცხოვრებას. ღმერთმა ისეთი რაღაცეებისგან მიხსნა, რომელსაც ვერავინ ვერ წარმოიდგენდა. ღმერთმა თავისი მხოლოდ შობილი ძე ჯვარზე აიყვანა ჩემს გამო. შენ წარმოიდგინე, მაშინ რო ღმერთს ეთქვა, ცივა ეხლა. აუ, ტკივა ეხლა. იესოს რო ეთქვა, უი, მე ხელები მტკივა, კაცო, დავანებეთ თავი. ხო შეიძლებოდა? არ შეიძლებოდა? ერთხელ გახსოვთ ლოგიკური კითხვა დავსვით ეკლესიაში. შეეძლო თუ არა იესოს ჯვრიდან ჩამოსულიყო? თქვენ როგორ ფიქრობთ, არ შეეძლო? ქონდა თუ არა მორალური უფლება? უფლება ქონდა თუ არა ჩამოსულიყო ჯვრიდან? ყველანაირი უფლება ქონდა ჯვრიდან ჩამოსულიყო, მეტყვი მას არაფერი არ დაუშავები. მას არაფერი არ დაუშავები. თვითონ ეუბნებოდნენ მკვლელები, ვინც ის ჯვარს აწვეს და ჯვარცმაზე გაწინეს. თვითონ ეუბნებოდნენ, ჩამოდი ჯვრიდან და ვირწმუნებთ. ჩამოდი ჯვრიდან და დაგიჯერო. განა არ შეეძლო ჩამოსულიყო. განა ისინი არ იყვნენ დარწმუნებულები, რომ მას შეეძლო რომ ჩამოსულიყო. მას შეეძლო რომ ჩამოსულიყო, მაგრამ არ ჩამოვიდა. რატო? იმიტომ რომ ის რომ ჩამოსულიყო, შენ დარჩებოდი იმ ჯვარზე. ის რომ ჩამოსულიყო, შენ დარჩებოდი. და მილიონობით ადამიანი დარჩებოდა იქ და ის არ ჩამოვიდა, მან თქვა არა. ჩემთვის ის კი არ არის მნიშვნელოვანი, რას განვიცდი ახლა. ჩემთვის ის არის მნიშვნელოვანი, რა მისია მაკისრია. მე ის უნდა შევასრულო. გახსოვთ როცა ის ლოცულობდა გეცემანიის ბაღში, მან რა თქვა? მამა ამარიდე სასმისი თუ შესაძლებელია. იმიტომ რომ მან იცოდა ამ სასმისის სიმძიმე რა იყო. ის ამბობს მამა ამარიდე სასმისი თუ შესაძლებელია, მაგრამ არა ისე მე რომ მინდა, არა ისე როგორც განსაზღვრულია. ისე როგორც მისია ამბობს, ისე როგორც ეს შენ გინდა, დიდება ღმერთს. აი სწორედ ეს არის. იესოს ცხოვრებაში ღმერთი დაფასდაგიერა. ამაღლა, რა ვიცი, აი ამას სიტყვა არ გეყოფა, რომ ეს თქვა, მან ყველაფერი გააკეთა. ყველაფერი და იმ ყველაფერში შენ იყავ. იმ ყველაფერში შენ იყავ. ჩვენ დღეს, აუ პანჯერას გავაღებთ ხოლმე, გაყოფენ ხელს. უი წვიმს. თუ წვიმს, ესე იგი ღმერთო მოიცადე ახლა, სანამ გადაიღებდეს რა. აუ ცოტათი მტკივა. იცი კი მინდოდა თანხა, იცი განა არ ვიცი რომ დაწერილია ლევიანების 27:30-ში რომ ყოველი, მოდი ყველა მკი ყოველი. ყოველი მეათედი უფლისა, უფლის განა არ ვიცი ეს, მაგრამ ჩემ შვილშიოდა. იმას კიდე რაღაცა ქონდა. მეზობელმა მთხოვა, გასვენებაში მივდიოდი და მილიონი რაღაცა არის, განა არ ვიცი ეს, განა არ ვიცი, ვიცი. ვიცი მე უცხა, გავიგე. მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ სულთვის გონი, ნუ დაიწყებ აპელირებას, რომ ღმერთი სიყვარულია. რა თქმა უნდა, ღმერთი სიყვარულია. ღმერთი არის უსაზღვრო სიყვარული. როცა შენი ტანჯები შენთან ერთად ის იტანჯება. ღმერთი უსაზღვრო სიყვარულია, მაგრამ სიყვარულში ის სიწმინდია. სიყვარული არაძლევს ღმერთს იმის უფლებას, რომ ის უწმი, აი თავის სიტყვის საწინააღმდეგო წავიდეს. ძეშეცდომილი როცა წავიდა სახლიდან, мама იტანჯებოდა, მაგრამ იცი არ შეუკავებია, არ დაუბია, სახში არ დაუბია და არ დაუტოვებია, გაუშვა. და იტანჯებოდა მთელი ის პერიოდი, სანამ ის წასული იყო, მაგრამ როცა დაბრუნდა სიყვარულით მიიღო, ღმერთი შენ დაბრუნებას ელოდებოდა. და დაბრუნება ნიშნავს მის სიტყვაში დაბრუნებას. დაწერილია. დაწერილია. დაწერილია.
იცი ღმერთო მე მინდა შენი ნება აღვასრულო და ეს ვისწავლე ჩვენ გინდა ღმერთის ნების აღსრულება დაიწყე დაწერილია დაწერილია დღეს არის დაწერილი დღეს ეს ეხლა არის ახლა ამ დროში ამ წუთში ახლავე ღმერთი ამბობს დაწერილია და თუ ნახავ დღეს დილაზე თუ ადგებოდი და წაიკითხავდი და გუშინ თუ გაიგონებდი ამას არ მიატოვა შენი შესაძლებელი მე დარწმუნებული ვარ ა დღეს კამები კი არა შეიძლება ქუჩა არ გვეყოფოდა ქუჩა არ ყოფნოდა შეიძლება მაგრამ ჩვენ ინდონეზიაში ვცხოვრობთ დღეს აი ინდონეზიაში მოვახდინეთ ლიბერალიზაცია და ინდონეზიაში ლიბერალურები გავხდით ნუ გაგვიგებს ღმერთი ღმერთო ხო იცი ახლა არ გვცალია რა არის ახლა გაუგებარი ნუ თუ ესე ძნელი გასაგებია რომ მე ახლა არ გვცალია ნუ წახვალ კომპრომისზე ამ რაღაცებში იმიტომ რომ ბიბლია ამბობს ეს არის თესვამკის პრინციპი ნუ მოტყუდები ღმერთი არ შეურაცხყოფს კაცი რასაც დათესავს იმას მოიმკის კაცი რასაც დათესავს იმას ღმერთი იქ არის სადაც მის სიტყვას აფასებენ როცა მისი სიტყვა ავტორიტეტია შენი წარმოდგენებით რო ცული სიტყვას მაშინ კი არა შენი გრძნობებზე რო შეცვლი მას მაშინ კი არა თუ დააფასებ ღმერთის სიტყვას მოუხმო და ის ახლოს არის როცა ღმერთის სიტყვა არის ავტორიტეტი შენს ცხოვრებაში იცი დაჩურჩულება არის საკმარისი და ღმერთი იქ არის. დამიძახებო და გიპასუხებ ღმერთი ამბობს. დაძახება ციცი ახედვა იქნება საკმარისი და ღმერთი იქ არის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს ჩვენ გვჭირდება როგორც არასდროს დღეს. იმიტომ რომ ისე დროში ვცხოვრობთ. ისე დროში ვცხოვრობთ. იმ ხელა ინფორმაციულ ქაოსში ვცხოვრობთ. ყველა მხრიდან ხმაისმის. ყველა მხრიდან ინფორმაცია. ყველა მხრიდან ციგნი კიდა, ლიტერატურა კიდა, რა ვიცი, ინტერნეტი კიდა, ტელევიზია, რადიო, პრესა, ყველა მხრიდან ხმაისმის. და ყველაფერი ჩვენს არსებაში იტენება. გადაყარე ყველაფერი. დაიღმეთ ისე. თქვი, ბურხევ ჭეშმარიტ ამას უნდა დავიჭერო. მე აღარ მინდა ამას ძალიან ბევრი გავაგრძელოთ, რომ მინდა ცოტა გამოვიყენო, მაგრამ ეს აუცილებელია. ყველაფერი აზრს კარგავს თუ ამაზე არ დავიწყებ საუბარს. ყველაფერი აზრს კარგავს თუ ამაზე არ გავჩერდებით. იმიტომ რომ დღეს იმხელა манипуლირება ხდება ჩვენს ემოციებზე და გრძნობებზე. მე ვნახე ძალიან ბევრი ქრისტიანი ემოციებზე ავარდნენ. რომლებმაც დაიწყეს გეგონებოდა მთებს გადააბრუნებდნენ. გაიხედავ სადღა არიან. მე ვნახე ადამიანები რომლებიც იმდენად გულს აი ღმერთის წინაშე სულ ზღურიდენ, გულ ზღურიდენ, ღმერთო გვიყვარხარ და ღმერთო გამოგყვებით და ღმერთო ყველაფერს გაიხედავ მე ვეკითხები, შენ არ იყავი ის? ხმა მოსუნთქები. კი იყოებ, მაგრამ ძე ერთი რამე იცოდი, ღმერთის ხელი არ დამოკლებული. ღმერთ ძალა არ გამოლევია. ღმერთი ისევ ისეთი ღმერთი. ისევ ისეთი მოსიყვარულია, ისევ ისეთი მაკურთხებელია, ისევ ისეთი კურთხევა არის შენთვის. დიდება უბრალოდ. მისი ძალა არ დამთავრებული და ვასწავლო ჩემ თავს. მე მინდა ერთი თვითკანონი მინდა დავუდო ჩემ თავს. მალაქიას წინასწარ მეტყველება გადაშალეთ, მალაქიას წინასწარ მეტყველების მესამე თავი. დანახით, მერვე მუხლიდან. განა ადამიანი მოატყუებს ღმერთს, რომ მატყუებთ მე და ამბობთ, რაში გატყუებთო? მეათეში და შესაძლებში. აქ არ წერია მარტო მეათეში. აქ წერია მეათეში და შესაძლებში. მოტყუება იცი რას ნიშნავს? მე ცოტაც გეტყვით ამაზე. მოტყუება იცი რას ნიშნავს? საერთოდ რო არაძლე მაგას არ ნიშნავს მოტყუება. მოტყუება ნიშნავს. აი მაგალითად როცა ხვედი ბაზარში, იყიდე ხილი, უნდა მოეცად 3 კილო და მოგცეს 2 კილო ნახევარი. სულ რო არ ისა მოეცად და წარტმევას ნიშნავს. და მოტყუება ეს არის რომ შენ წესით 3 კილო უნდა მოეცად, მაგრამ 2 კილო ნახევარი. აი ამას ხვია ტყუილი, რომ ტყუილით რო იძარცვები. ტყუილით რო იძარცვები. ანანია და საფირა გახსოვთ პეტრემ რამდენჯერ გაუმეორა ამდენად გაკიდე კი კაცო კი ამდენ აი ეს არის თხოვილი როცა შენ თვითონ იცი რომ ეს ისე არ არის მაგრამ ვიღაცას რო თვალებში აყრი ნაცარს რელიგია რაც მე ვილაპარაკე ღმერთისათვის თვალებში ნაცრის შეყრა თან ღმერთი ვერ ხედავს მე ხედავს მაგრამ შენ ამდენ ღმერთო ესე იყო ამდენი მქონდა ღმერთო თუმცა შენ ძალიან კარგად იცი რომ ამდენი არ ქონდა განა გაყიდულით შენი არ არის და გაყიდვით შენაძენით შენი არ არის
gana vidmem ragatsa dagavala, gana khmertishan puls ktkhobs. Khmerti ert ramezia, sheni simartle. Da sheni samartliano. Da sheni sitrpeli. Asagebia, es arim tavari. Tsereli amboks matqoebto tkuenme. Me zalyan menda, modi gamakhvilet quratqeba amaze. Gamakhvilet quratqeba amaze. Es khmerti sitqis amaghleba are chun tskhovrebashi. Ცი ძალიან ხშირად უთქვამთ ეს, უნდა იყოს თუ არა ეს მოთხოვნილი. მოთხოვნა ჩვენი საგადასახადო ინსპექცია არა ვარტო ვიდმე ჯარიმა დავატო. მაგრამ მოთხოვნა არის ერთი რაღაცა. ვიცი? წერილი ამბობს, გადაშალეთ მეორე კორინთელების მეექვსე თავი. მეორე კორინთელების მეექვსე თავი არის პასუხი აი ამაზე, უნდა იყოს თუ არა მოთხოვნილი. მეორე კორინთელების მეექვსე თავი. მე 16-ე მოვხვდი. რა კავშირი აქვს ღმერთის ტაძარს კერპებთან? მოდი ცოტაზე ვიდან წავიკითხოთ. მე 14-ე მოხვიდა. ნუ შეებმებით უცხო უღელში უწმუნოებთან რამე თუ რა საერთო აქვს სიმართლეს უსჯულოებასთან? რა აქვს საერთო სინათლეს ხუდიათთან? რა შეთანხმება აქვს ქრისტეს ბელიართთან? ან რა წილი აქვს მორწმუნეს ურწმუნოსთან? რა კავშირი აქვს ღმერთის ტაძარს კერპებთან? რამე თუ თქვენ ხართ ცოცხალი ღმერთის ტაძარი. როგორც ღმერთმა თქვა, დამკვირდები და ბიბლიაში და ვიქნები მათი ღმერთი და ისინი იქნებიან ჩემი ხალხი. ამიტომ, აგუდეთ მე 17-ე მოხვიდა ძალიან საინტერესო. ამიტომ გამოეყავით მათგან და გამოდითო. ამბობს უფალი. გამოეყავით მათგან და გამოდით. იცი, მე გეტყვი შენ. თუ ვერ გაგაგებინე, მე თავი მე შენთან არ მინდა მქონდეს რამე საერთო. ზღვარი დადეთ. ნუ ნახავ ფარშენ საცხოვრებაში. Nu nahau kedels, visat amuepareb da etqi. Mere shoshe vis araketebs. Mere shoshe ori man ar gaaketa. Deda chem ar dado. Chemi khmari ardebs. Pirveli korintelebis me6e tavshi. Nakhet. Modi gadashalet pirveli korintelebis me6e tavi. Zalian karge mukhli are. Me 16-e mukhli. პირველი კორინთელების 6:16. ანდან თუ არიცით, ვინც მეძავს უერთდება, ერთი სხეული ხდება მასთან ერთად. რამე თუ ნათქვამია ორნი ერთხორცად იქნებიან. ეხლა ისევ გადავიდეთ, რა კავშირი აქვს სერია ღმერთის ტაძარს კერპებთან? რა კავშირი აქვს ქრისტეს ბელიას? იმან არ დადო, შენ რა საერთო ქონდა მერე იმასთან? აი ჩვენი პრობლემა სწორედ ეს არის, უპოზიციონო. ღმერთი ხშირად როცა სადაო სიტუაციები წარმოიშობა, ღმერთი აკვირდება ვისკენ ხარ? შენ ვისკენ ხარ ახლა? შენ რომელ მხარეს დგები? ერაშუაშიო. მეგობრებს შორის უყურებს ღმერთი ამას. და ქალებს შორის უყურებს ღმერთი ამას. ძმაკაცებს შორის უყურებს ღმერთი ამას. და ხუჭო თვალებს დადგები შენი ძმაკაცისკენ. შეუნახა. არავინ არ გაიგოს, არავინ არ თქვას. დადეკი ღმერთის მხარეს. აღამაღლე ღმერთის სიტყვა უთხარი დაწერილია და ჩვენს მეგობრობას შეიძლება ამის გამო წერტილი დაესვას, იმიტომ რომ დაწერილია. ასე ამბობს ღმერთი, ასე ამბობს წერილი. ცოლ-ქმარ შორის უნდა იყოს ეს. ჩემ ქმარს არ ეწყინოს უპოზიციო რომ დარჩები. ნუ გგონია რომ ამით რამეს მიაღწევ, მაგრამ თუ დაწერილია, ქმარსაც გააგებინე და ქმრის ბიძაშვილებსაც. თუ დაწერილია, ცოლსაც გააგებინე და მის ბიძაშვილებსაც. და იყავი, იცი? შენ ასე გჯერა? კარგი, მე ჩემ აზრზე ვრჩები. წერილი ამბობს ასე. მე არც წილი მინდა მქონდეს, არც ახსენებელი, არც არავითარი ძალაუფლება. შენ როგორ გძინე? შენ როგორ გძინე? ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხალხო, იმიტომ რომ დღეს ყველანაირი კომპრომისი, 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 ყველგან კომპრომისი. ეშმაკი გვაიძულებს ხშირად. მე ძალიან ხშირად ვახსენებ ეშმაკი, ეშმაკი. ეშმაკი რაღაცა რქიანი კაცი არ არის, ეს სისტემა არის. ეს სისტემა არის, ეს ცხოვრება არის, ეს ქვეყნიერება არის. ის გვაიძულებს ხშირად. აბა რა ქნა? კომპრომისი, მეორე კომპრომისი, მესამე კომპრომისი. მოდი ღმერთი გავქურდოთ და ვიქნები ძალიან კარგები. და არც არავინ გვეთმის არაფერს. არც არავინ გვეთმის არაფერს. მაგრამ წერილი ამბობს, წევლით ახალ დაწევლილი და მაინც მათყუებთ. და თუ ხვევი წაიკითხავ წერია, პირველ არა ბოდიში, პირველ თავში წერია. როგორ შემოგხედო კეთილად? როცა ეს გამოდის შენი ხელიდან. განა არ მინდა კეთილად შემოგხედო. განა არ გინდა შენი დაცვა ვიყო. განა არ მინდა შენი მფარველი ვიყო. განა არ მინდა ჩემს წიაღში იყო.
მაგრამ როგორ შემოხედო კეთილად, როცა ეს გამოდის შენი ხელში. ღმერთს განა არ უნდა კეთილად შემოხედოს. ღმერთს განა არ უნდა გქონდეს. ღმერთს უნდა ის ისწავლო, მისი სიტყვა და მისი სიტყვა აღამაღლო და ყველაფერი იქნება. ნივთებზე აღარ იქნები დამოკიდებული. ნივთები არ მოგიტანშვებას. შენ ისეთ რაღაცას მიიღე, რომლისგანაც ყველა ნივთი იქნება გამომდინარე. დიდება ღმერთს. სწორედ ეს მინდა. გადაეცით ყველას, აუწყეთ ყველას, უთხარით ყველას. საერთოდ ერთი რამე იცოდეთ. ჯგუფის ლიდერები, მსახურები ეკლესიაში, მიაქციეთ ამას ყურადღება. ცხოვრობს კი ხალხი. ცხოვრობს კი შენი გვერდით მყოფი. ცხოვრობენ კი შენი მეგობრები. ღმერთის სიტყვის თანახმად. თუ ისინი თვითონ წყევლაში მიდიან და შენ წყევლაში მიგატრებენ, როგორ თანამონაწილეს. იფიქრე ამაზე ძალიან სერიოზულად. გადაშალეთ პირველი კორინთელების მე-16 თავი. პირველი მუხლი. ნახეთ რა წერია. რაც შეეხება წმინდანებისათვის შეგროვებას, როგორც გალატიელის ეკლესიებს და უწესე, თქვენც ისე მოიხეცით. ყოველი კვირის პირველ დღეს თითეულმა თქვენთაგანმა გადადოს თავისთან და გადაინახოს, რასი წარმატება ჰქონდა, რათა როცა მოვალ, მაშინ არ მოგროვდესო. ანუ თუ ჩვენ სწორად გავიგეთ სიტყვა, ეხლა რაც არის ნათქვამი, შესაძლოა ხვალინდელი დღიდან იწყება. შესაძლოა ხვალინდელი დღიდან იწყება. შენ შეგიძლია გააკეთო პატარა ყულება და კიდე ერთი რაღაცა შეაწირო ფული არ არის. აქ ფულზე არ არის მარტო ლაპარაკი. რო შეაწირო მარტო ხურდა არ არის და ფული არ არის. შესაძლოა შეიძლება ნებისმიერი რაღაც იყოს. ნებისმიერი. შესაძლოა შეიძლება შეიძლება შენი დრო იყოს. ასეგებია ეს. შესაძლოა ხვალიდან იწყება. შენ შეგიძლია თქვა ღმერთო მაკურთხე როგორც იაკობი ამბობს, მე თუ მაკურთხებ, ყველაფერს მოგიწვნი შენ, რაშიდაც მაკურთხებ. და პავლე მოციქულო, თუ რამეში წარმატება ქონდა, არ დაგავიწყდეს. არ დაგავიწყდეს უფალი შენი ღმერთი, რომელიც გაძლევს სიმდიდრის შეძენის ძალას. არ დაგავიწყდეს უფალი შენი ღმერთი. არ დაივიწყო ეს. გაკურთხა ღმერთმა, არ დაივიწყო. ერთ პიროვნებას უთხარი. მეთქი რომ გაკურთხა ღმერთმა. აუ ზუსტად იმდენი მქონდა რაც მჭირდებოდაო. არა უშავ, ჩემო ზურხოცო. ცოტა ნაკლებფასიანი იყიდე. არ დაგავიწყდეს უფალი შენი ღმერთი. იცი, როცა ამაზე ვლაპარაკობ, ნუ გადაიტანთ აქცენტს ფულზე. თქვენ ვერ შეწირავთ იმდენს, რამდენიც საჭიროა. კარგად გაიგეთ, რას გეუბნებით. თქვენ ვერ შეწირავთ იმდენს, რამდენიც საჭიროა. სუყოვთვის საჭიროება მეტია. სუყოვთვის საჭიროება მეტია, მაგრამ თუ შენ შეწირავ იმას, რაც სამართლიანია და ღმერთი გეუბნება, ღვთიური კურთხევა გაიხსნება შენს თავზე. ღმერთის კეთილგანწყობა იქნება შენ ცხოვრებაში. იცით რა, მოდი ერთი აქვე უნდა გავაკეთო ერთი პატარა გადახვევა. ნუ გონიათ რომ ღმერთი მაშინ იქნება კეთილგანწყობილი, როცა ფულს მისცემ. ღმერთი არ არის მეკრთან. იცით წარმართები მიტოს ისას წირავდნენ მსხვერპლებს. იცით წარმართებს ხავდათ ღმერთები, ხშირად ადამიანებსაც კი სწირავდნენ მსხვერპლად. და ეს პრაქტიკა საქართველოსშიდაც იყო. და იმიტომ სწირავდნენ ღმერთებს ადამიანებს მსხვერპლად, რომ მე ღმერთის კეთილგანწყობა მოეპოვებინათ. რადგან დარჩა ჩვენს ერში და ჩვენს ხალხში ტრადიცია, რომ ცხვერებს უკლავენ ღმერთს. იმიტომ რომ თუ ცხვარს დაუკლავ ღმერთს, ღმერთს გაუხარდება ძალიან და მე ის შენთვის კეთილგანწყობილი იქნება. ნუ გადაიტან თამაშესაც წირავზე. ღმერთის კეთილგანწყობა შესაწირავზე არ არის დაკრძნობილი. ის შესაწირავში სიტყვასთან მორჩილებას ხედავს. ზაქარიას წინასწარ მეტყვი, მე ასე დავფასდი მადგან. მე ასე დავფასდი მადგან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ვინმე იტყვის აქ, რომ ღმერთს თქვენთვის არაფერი მოუწია. თუ იქნებით ასეთი ადამიანები და რა მომცავთ, ღმერთ ჩემთან მოდი და მე დაგარწმუნებ საპირისპიროში. და თუ მოგცა ღმერთმა, ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. შესაძლებელი ეს არის გამოხატულება ღმერთმა წამ შენი სიტყვის. ეს არის დეკლარირება, აღიარება რწმენის. როცა შენ ხშირად ჯდები სახში და უკმაყოფილო ხარ. როცა შენ უკმაყოფილო ხარ, რომ ვერ ხიდულობ სალონებში თანსაცმელს. როცა შენ უკმაყოფილო ხარ. რატო არ უნდა კონდეს ახლა ეს შენ? როცა შენ უკმაყოფილო ხარ, რატო არ უნდა ცხოვრობდე ხუთ ვარსკვლავიან ლუქსში? იცოდე რომ არიან ვიღაცები, რომლებსაც პური დღემდე არ გაუსინჯავთ.
გემოთი არ იციან ეს რა. იცოდე რომ შენ რომ უკმა ყოფილი ხარ რომ თუფლი დაგეხა. იცოდე რომ არიან ვიღაცები ვისაც ფეხებიც კი არა აქვს. მაგრამ მაინც მადლიერები არიან. კმა ყოფილება დიდი შენაძენია. მადლიერება კიდე უფრო მეტი. და შეგიძლია უპასუხო ღმერთის მადლზე და თქვა ღმერთული მადლობა. მადლობა. მადლობა და ნუ გაგაბოროტებს ბოროტი. ნუ გაგიმუქებს ცხოვრებას ბოროტი. ეცანე შემოbrunde და თქვა ღმერთო, მე მადლიერებიდან დავიწყე. და მიდი მერე უფლის წინაშე. და თქვი, გავიგონე შენი ხმა. გავიგონე შენი ხმა. იმ გზით წავედი, რასაც დამახენენ. დაწერილი რო იყო, რომ გადადიდე, გადაინახე, გადადიდე, გადავინახე. შემოსრულე ღმერთო, არ მიყარები ვარ, არ დამიხარჯია. მეგობრის საჭიროებისთვის არ გამომიყრია, ტურის საჭიროებისთვისაც კი არ მიმიცია. ეხლა კი გადმომხედე და მაკურთხე. აი ეს რაღაცას ნიშნავს. ეს უკვე შენი პასუხისმგებლობაა. საერთოდ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ეს ძველი ხმაში იყო. ეს იყო რჯულის ეპოქა, ჩვენ ცხოვრობთ მადლის ეპოქაში. მადლი არ ნიშნავს უპასუხისმგებლობას. მადლი არ ნიშნავს თავშეგულებას. თუ მადლის ეპოქაში ცხოვრობთ, რაღაზე იშვერ ხელს მრუშებისკენ? თუ მადლის ეპოქაში ცხოვრობთ, რაღაცაა გუი ლოთია. მადლი, თუ მადლი ეს არის. ვითქვა რომ მადლმა ღმერთის ნება გააუქმა. ვითქვა რომ მადლმა სიტყვა ღმერთისა არაფრად ჩააგდო. პირიქით, მადლმა განამტკიცა ეს ყველაფერი. ასე რომ შემოძვირფასებულ, აიღეთ ამ პატარა აღთქმაში დღევანდელი დღისთვის. პირველი კორინთელების 16:1. დაიწყეთ ვარჯიში. გადადე და გადაინახე. მალაქიას წერილში წერია: გამომცადეო. გამომცადე, თუ ზეცა არ გავხსნა თქვენს თავზე. თუ ზეცა არ გავხსნა თქვენს თავზე, თუ კურთხევების გადმოცლა არ დავიწყო, გამომცადე. ნუ კი გაღიზიანდები, რო არ გაქვს. საერთოდ როცა ადამიანი ღიზიანდება, ეძებს ობიექტს. ვიღაცა არის დაუნაშავი. მამაჩემია დამნაშავე. ეგ არის ყველა. დედაჩემია დამნაშავე. აბა რო არ მომწეს? აბა რო არ ამაკ? იცი, არიან ხალხი, რომლებსაც ღმერთმა მისცა. მოუსმინეს ღმერთს და მისცა. კარგი. მე მინდა დღეს ერთ მნიშვნელოვან თემას შევეხო, ეს რამდენიმე წუთი გამოვიყენო და ყურადღებით იყავით. ეს პირველი ნაწილი რაც მივილაპარაკე. შემდეგ ეხლა ოდი გადაშალეთ ებრაელების წერილი. ეს წერილი ხშირად გაქვთ თქვენ წაკითხული და მოსმენილი. მეხუთე თავი, მე-12 მუხლი, ალბათ ზეპირატიცით. ვინაიდან ამდენ ხანში თქვენ უკვე მასწავლებლები უნდა იყოთ. მაგრამ თქვენ ისევ ღვთის სიტყვაში პირველ საწყისების სასწავლება გჭირდებათ. თქვენ მაგარი საჭმელი კი არა, რძე გჭირდება. ის რა დღეს მე ვილაპარაკე, თითეული თქვენთანგანი ამას სხვას უნდა ვასწავლოთ. ვიცახზე უმრავლესობა თქვენთანგან. ის რაც ახლა აქვე ვილაპარაკე. ჩვენ უნდა მას ჩვენი გვერდით მხოფებს უნდა ველაპარაკებოდეთ. მაგრამ მოდი ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. ამასინათ პასტორმა ხვიჩამ მითხრა, ჩვენთან იყოს სტუმრად ადრე გახსოვთ ნილი და რუთი როი. წერენიანი კაცი როი. ნილი და რუთი ცოლკმარი. ნილმა მოიწერა წერილი. და ესეთი რაღაც დაწერა წერილში. დრო არისო რომ ეკლესია პირი აღარ იყოს. ბაგი აღარ იყოს მარტო ეკლესია. ის შეეული გახდეს უკვე დრო არის. დღეს ეკლესია მარტო ლაპარაკია. იცი, ჩვენ ვისწავლეთ ერთი რაღაც, დღეს ადვილია. წავიკითხეთ ღმერთის სიტყვა. და მაიას სამიუტად. ველაპარაკები მაიას. მერე მაია იღებს ამას და სხვა ლაპარაკება. მერე ის სხვასთან წავიდა და სულ ყველა ესე ლაპარაკობს. მაგრამ დრო მოვიდა რომ ეკლესია პირი კი აღარ იყოს. კი არის ლაპარაკოს მარტო ეკლესია. ან მოქმედება დაიწყოს. ის სხეული უნდა გახდეს. სხეული ნალაპარაკების საფუძველზე მან მოქმედება უნდა დაიწყოს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და პავლე მოციქული ამბობს, დროთი თუ იმსჯელებთ, იმხელა დრო არის გასული, რომ ჩვენ მასწავლებლებაში ერთი რამე უნდა გითხრათ, ყველა თქვენ მასწავლებლები უნდა იყოთო. მასწავლებლობა მარტო ლაპარაკი კი არ არის. მასწავლებლობა იცი რა არის. მოდი ჩემთან, ეს საქმე ესე კეთდება. აი ესე უნდა გააკეთო. და ახლა მოდი ისწავლე ჩემთან ერთად და გააკეთე ეს საქმე
და ჩვენ ადამიანებს, იცი ჩვენ ლაპარაკობ და სხვებსაც ლაპარაკს ვასწავლოთ. ღმერთს არ უნდა რომ ჩვენ ვილაპარაკოთ და სხვებსაც ლაპარაკი ვასწავლოთ. ღმერთს უნდა ვილაპარაკოთ, ვაკეთოთ და კეთება ვასწავლოთ. ეს არის მთავარი. გასაგებია? ღმერთმა მარტო ილაპარაკა? ღმერთმა თქვა. ილაპარაკა მარტო, არა, მან თქვა და ის განხორციელდა. ღმერთს უნდა ძალიან ეს რასაც ვილაპარაკობთ ჩვენ იმაში ვცხოვრობდით. მათეს სახარებაში წერია, ცრუწინა სამეთყველებზე. მათი ნაყოფებით იცნობთ მართო. ასე წერია, მეტყვი ისინი ამბობენ და რაკეთებენ. აი ეს არის ცრუწინა სამეთყველება. ისინი ამბობენ და რაკეთებენ. მაგრამ ღმერთს არ უნდა რომ მე ვიყო ცრუწინა სამეთყველი. რა თქმა უნდა ღმერთს არ უნდა. მაგრამ შეიძლება იყო. მე შეიძლება ვიყო თუ ამას არ დავაკვირდები. რომ მე მარტო კი არ უნდა ვილაპარაკო. არასაც ვილაპარაკო. იმის ჩემცხოვრებაში განხორციელებაზე უნდა ვზრუნავდე და ფიქრობდე. და თუ დროებით და ვადებით ვიმსჯელებთ, ყველანი მასწავლებლები უნდა ვიყოთ. და როგორ? მოდი ახლა შევთავაზოთ, მოდი. აი ეს აღმეკეთება ასე. აი ეს უნდა გავაკეთოთ ასე. იცი რა არის ყველაზე მტკივნეული? იცი რა არის ყველაზე მტკივნეული? ის რაც ხშირად ოფლის და სისხლის ფასად არის ნაკეთები. ვიღაცეებისთვის არის ეგ არის ახლა ეს არის რაღაც აი ეს არის მოდი გააკეთე ჩემო ძვირფასო უკეთესი და შენ გვერდი დავდგები არასდროს არ მოусმინოთ იმათ ვინც მარტო ლაპარაკობს და არაფერს არ აკეთებს არასდროს არ დაუთმოყური სანაგვეთ იმას ვისაც მარტო ტელეკინი შეუძლია გოდიში და მუხეში გამოთქმაზე ღმერთი აკვირდება ნაყოფებს იოანეს მე-15 თავის მე-16 მუხლი რა წერია? თქვენ არ აგირჩევი ვართ ამბობს იესო. მე აგირჩიეთ, რათა წახვიდეთ და ილაპარაკოთ. ამენ. არა ის არ ამბობს რომ წახვიდეთ და ილაპარაკოთ. იესო თქვა თქვენ მე აგირჩიეთ და წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთ და თქვენი ნაყოფი დარჩეს. ის ნაყოფი ჩანდეს, ის ხელშესახები იყოს. გასაგებია? არ წერია თქვენ არ აგირჩევიართ მე აგირჩიეთ რათა წახვიდეთ და ილოცოთ მე მიყვის რატო არ დაწერა ეს იესო დღეს ყველა ასე ფიქრობს ჩვენ უნდა ვილოცოთ მართლა ეს არის ჩვენი დანიშნულება მეტი არაფერი ვინ თქვა რა თქმა უნდა ვილოცოთ მე არ ვამბობ რომ არ უნდა ვილოცოთ ღმერთმა დაგვიპაროს ულოცველობა ცოდვა ჩვენ უნდა ვილოცოთ მაგრამ უნდა ვილოცოთ იმისთვის რომ გავიგოთ რა გავაკეთოთ და როცა გავიგეთ რა გავაკეთოთ, გავაკეთოთ. ლოცვას ეს დანიშნულება აქვს. ლოცვა არის კომუნიკაცია ღმერთთან. ჩვენ კი არ უნდა ვილოცოთ ღმერთო მოდი და შენ გააკეთეო. ადამიანები დღეს ასე ლოცულობენ, ღმერთო გააკეთე რა. ღმერთო სამლოცველო სახლი აგვიშენე. აპარატურა გვიყიდე ღმერთო. მე რა ჩვენ გავაფუჭებ თქო. იცი, ჩვენ უნდა ვილოცოთ ბევრი. ღმერთო, როგორ გავაკეთოთ? და რო გაიგებ, მე უნდა გააკეთო. ბიბლია არ ამბობს მე აგირჩიეთ და წახვიდეთ და ილოცოთ. ბიბლია ამბობს მე აგირჩიეთ და წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოს. და კიდევ უფრო მეტი, ნაყოფი დღეს რო არ და ხვალ აღარ არის კი არა. თქვენი ნაყოფი დარჩესო. გასაგებია? თქვენი ნაყოფი დარჩეს. დღეს შეიძლება შენ ძალიან კარგი საქმის აკეთებდე, მაგრამ საქმე რომელიც შენთან ერთად მოკვდება, ის საქმე არ არის. ნაყოფი რომელიც შენთან ერთად მოკვდება ის ნაყოფი არ არის. შენი ნაყოფი უნდა დარჩეს. შენი ნაყოფი შენ რო აღარ იქნები, გაგრძელდეს და კიდევ უფრო მეტი უნდა იყოს. კიდევ უფრო მეტი კურთხევა უნდა მოიტანოს. აი ეს უნდა ღმერთს. დრო არის ეკლესია ბაგიდან შეულად გადაიქცეს. ლუკას სახარების მე-13 თავი გადაშალეთ. კარგი ილუსტრაცია არის ეს ძალიან. პირველი მუხლი და წაგიკითხოთ. პირველი მუხლიდან მეორე მუხლის შეხვით. ამ დროს მოვიდნენ ზოგიერთები და უამბეს მას გალილეველთა შესახებ, რომელთა სისხლი პილატემ შეურია მათ მსხვერპლებს. მიუგო იესომ და უთხრა მათ: თქვენ გონიათ თვითონ ეს გალილევები ყველა გალილეველზე უფრო ცნობილები იყვნენ, ასე რომ იყვნენ? არა, გეუბნებით, მაგრამ თუ არ მოინანიებთ ყველანი მათსავით დაიღუპებით. შემდეგი.
Anda goniat rom is 18 katsi, romeltats shiluakhis koshki daetsa da zed da amotsqvita, upro damnashaveni iqnen vidre qvela is adamiani Ierusalimshi ro tskhovrobs. Ara geubnevit, magram tu ar moinaniebt qvelani matsavi daiqupebit. Da mere utkhra igavi. Meqse mukhlidan tseria igavi leghze. Da ugudit igavs. Та утре ეს იგავი. ერთ კაცს თავის ვენახში ლეღვი ედგა. მივიდა რომ ზედ ნაკოფი მოეძებნა და ვერ იპოვა. უთხრა მე ვენახეს, აჰა, სამი წელია მოვდივარ ამ ლეღვის ნაკოფს ფისაძებნელად და ვერ პოვულო. მოჭერი იგი, რად უნდა ფიტავდეს მიწასო. მან კი მიუგო უთხრა, ბატონო, დატოვე ამ წელიწადსაც, ვიდრე ძირშე მოუთოხნიდე, ნაკელს დაუყრიდე, იქნებ მოისხას ნაკოფი, თუ არა მე მოვჭრათ. სამწელიწადზე აკლაპარაკი. მე ახლა მარტო ბუკვალურ დროებზე და ვადებზე არ ვლაპარაკობ. რამდენი წელი მელოდება მე ღმერთი რომ ნაყოფი იყოს. რამდენი წელი მოდის ის შენთან. მან ხო ყველაფერი გადაიხადა. მან ხო ყველაფერი გააკეთა მისთვის რომ ნაყოფი ყოფილა. მოდის ზევით შევხედოთ ახლა. ნუ გიკვირთ რომ იმას რომ რაღაცა მოუვიდა უფრო უბედურ ვიც ეკლესიაში არა ჩვენ ეკლესიაში ვარ. ეკლესია არ არის კიდობანი. ეკლესია არ არის კიდობანი. ეკლესია არის კიდობანი, თუ იქ არ სიტხა, იმის არსში ცხოვრობ. მაგრამ შენი დაცვა შენს ნაყოფში. ღმერთი ელოდება ნაყოფშებს ცხოვრებაში. ხალხო ერთი რამე დაიწყეთ. ერთ რაღაცაზე დაიწყეთ ფიქრი, რომ გესმა სიტყვა, მოსმენილი სიტყვა, შენთვის არა მარტო კარგი არის, ის პასუხისგებლობა. ღმერთი უყურებს როგორი რეაგირება გექნება ამ სიტყვაზე. ღმერთი უყურებს როგორ უპასუხებ ახლა ამ სიტყვას. და არის უამრავი რაღაცა, რაშიდან შენ თქვენ აქ ყველა აქ მყოფს, შეგიძლიათ ნაყოფი გამოიღოთ. ღმერთო მოვისმინე, გავაკეთებ. და მე მიხვალდა პასუხი ჩავარ, ღმერთო მოვისმინე, გავაკეთე. აჰა, ეხლა რა გავაკეთო? და კიდე ახალი იქნება. ღმერთს ნაყოფი, სადმე გინახავთ უხილავი ნაყოფი. მე ხა ფიზიკურ ნაყოფებს ვერ ვლაპარაკობ. სადმე გინახავთ ხედ გაზ და ნაყოფები კი არ დახუნძლულია, მაგრამ არ ჩანს. ფოთლების გადაწევა ადვილია. იცი, საერთოდ ხე რომელი ჩრიალებს, აი გადაწევ ფოთლებს და ნაყოფი არ აქვს, აი თურმე მათყუ არ აყოფილა. ესე არიან ადამიანები, შრიალი ხშირად ლაპარაკი არის. აა, რომ მიდის ხოლმე ლაპარაკიდან, გეგონება თებს გადაადგილებს. გაიხედავ სადღა არის. იცი, ღმერთს არ უნდა შენი შრიალი. ერთი რამე იცოდეთ. გარეგნულობა. გარეგნული კონდიციები. სილამაზე. ნიჭი. ეს შრიალია. ეს შრიალია და მეტი არაფერი. ნიჭი შენი არ არის. ნიჭი შენ არ ახარ. და შენი არ არის. ეს იქიდან არის ჩამოსული. და ის მოგეცა. და ღმერთ ეს საშუალება არის, რომ ნაყოფი ქონდეს. ეს საშუალება ნაყოფი მოიტანო. ეს საშუალება ამ ნიჭით იშრომო, ვისაც მეტი მიეცა, მას მეტი მოეთხო. საერთოდ ერთი რამე იცოდეთ. თუ ბარავ, დღეს შეიძლება მაქსიმუმი დაბარო ჰა 300 კვადრატული მეტრი. ეცხო ვერ დაბარო. მაგრამ ტრაქტორით შეიძლება 3000 და ისა დაამუშავო. და როგორ? მეტყვი საშუალება, ის მეტი საშუალება, ნიჭიც ასევე. როცა ნიჭი გაქვს, მეტის გაკეთების საშუალება გაქვს. როცა ნიჭი არა, უნდა იწვანო. მაგრამ ნიჭი თუ გაქვს, უფრო ადვილად აკეთებს საქმე. ნიჭი იარაღია, ნიჭი საშუალება. ნიჭი მოგცა ღმერთმა, მეტყვი საქმე აკეთო. და ღმერთ ძალიან უნდა. ერთი რამე იცოდე. ის ელოდება. ის როგორც ეს კაცი მოდიოდა ბაღში, რომ ეპოვა ნაყოფი იმ ხეზე, იმ ლეგვის ხეზე. ღმერთ ძალიან უნდა შეცხოვრებაში ნაყოფი დაიმახოს. ხმერ ძალიან უნდა შენ ცხოვრების ნაყოფები ნახოს. ორი სახის ნაყოფები არის ბიბლიაში. პირველი გალატელების მეხუთე თავის მე-16 მუხლიდან ქვევით. იქ ორ ნაყოფებზია, ხორციელ ნაყოფებზია ლაპარაკი გალატელების ახლა ვეკითხვით. მეხუთე თავის გალატელების მეხუთე თავის მე-16 მუხლიდან მე-16 მუხლიდან 24 მუხლის შატვით. ხოლო ვინც ქრისტესნი არიან, ჯვარსაც ვეცოთ თავიანთი ხორცი ნებებთან და გულისტებთან ერთად. აქ წერია სულის ნაყოფებზე. რა არის სულის ნაყოფები? სიყვარული, სიხარული, სახიერება. მოდი წავიკითხოთ.
ეს არის 22 მუხლიდან. ხოლო სულის ნაკოფი არის სიყვარული, სიხარული, შვიტობა, სულგრძელება, სახიერება, სიკეთე, ერთგულება, სიმშვიდე, თავშეკავება. ჩამოთვალეთ ეს და ჩამოიწეროთ. ჩემოშვილო, ჩამოთვალეთ ეს და ჩამოიწეროთ და თქვით, ღმერთს უნდა რომ ესენი გამოვლინდეს შენში. ღმერთს უნდა რომ ეს სულის ნაკოფები მქონდეს. ვის გწამთ რომ ღმერთის სული ცოცხლობს თქვენში? გწამთ? ბიბლია მოსეს სულის ნაკოფებია. ეს წყალია. ამენ. მე გემოტივიგებ რომ ეს წყალია. ეს რო ბენზინი იყოს, თქვენ სუნითაც მიხვდებოდით. იცი, რაც არის ჭურჭელში, ის თავისთავად ავლენს რით. ან სუნით, ან გემოთი, ან რაღაცით. სული თუ არის ჩვენში, ღმერთის სული თუ ცხოვრობს ჩვენში, ის თავისთავად ავლენს. და წერია, მისი გამოვლინება, ნაყოფი გამოვლინება. და მისი გამოვლინება ეს არის. ხოლო სულის ნაყოფია. შეუძლებელია სული ცხოვრობდეს, და ესენი არ იყოს. ხოლო სულის ნაყოფებია. სიყვარული. ვაუ, რა არის სიყვარული? მეცამეტე თავი პირველი კორინთელებისა. სიყვარული სულგრძელია, სიყვარული ქველმოქმედია, არ შურს, არ ყოყოჩობს, არ არის თავდება, არ არის ურჩი, ყველა უყვარს, ყველაფერს ითმენს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დიდება ღმერთს. სულის ნაყოფია სიყვარული, სიხარული. დღეს რა შეხედავ? არაფერს რო აზრი აღარ აქვს. გაღიზიანებულები რო რო დადიახოვე ყველაფერზე. იცი, ეს შეიძლება ცეცხლში ვიწოდე. სიხარულში ცხოვრობ. ეს სულის ნაყოფია. არ აქვს მნიშვნელობა ჩემ ფიზიკურ მდგომარეობას. ყოფიერება არ განსაზღვრავს ცნობიერებას. პირიქით არის. უნდა იყოს. ღმერთს უნდა რომ ასე იყოს. სულის ნაყოფია. სიხარული, სიყვარული, შვიდობა, სულგრძელება, სახიერება, სიკეთე, ერთგულება, სიმშვიდე. არა ომი, არა ისტერიკა. რაღაცები. სიმშვიდე, თავშეკავება. იცი, თავშეკავება არის აღვირი. ლაგან. ცხენს რომ მოსები ხო? ხშირად უნდა უთხრა შენ თავს, რო აიშვებს ნებები და გრძნობები რო აიშლება, რო აიქოჩრება და რო აიჯაგრებს ღარბივით. 1000 წელი. უნდა უთხრა, თავშეკავება ეხლა. ტორმუზი. თუ ეხლა არ დაატორმუზებ, იქ გადმოყრი უკვე ყველაფერს, მე მეორე ნაყოფებს გამოვიგენი. ხორცის ნაყოფებს. იქ წერია რა არის ხორცის სიძულვილი, ბრუშობა, რისხვა, შური, არეულობა, ჩხუბი, ლოთობა, აუ და ყველაფერი. უკვე ცული სული დადგა. ეს ორი რაღაც იბრძვის ერთმანეთის წინააღმდეგ და მეორე ნაყოფები. იცი, მარტო ეს არ უნდა ხმერცო. რომელი ფრინველი დაფრინავს სალექტით? ვერც ერთი. თუ ფრინავს ერთი ფრთა რო კონდეს, ის დაზიანებულია. ვერ გაფრინდება. თუ კიდე იფრინო ორი ფრთა უნდა კონდეს. სულის ნაყოფები, შრომის ნაყოფები. სულის ნაყოფები, შრომის ნაყოფები. და მე გეუბნებით ერთი მეორის გარეშე საქმე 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 და უსულონი ასე წერია იუდას წერილში სულის არ მქონენიო განა აქ ისი ისი წერია რომ მკვდრები არიან ლეშები სული ეს სულის ნაყოფების არ მქონაზეა ისი სულის არ მქონენი არიან არაფერ თავის თავს მწყემს მწყემსავენო ასე წერია ისინი თავისი თავის მწყემსები არიან ო ეს სიმხელა საფრთხეა ხალხო თავისი თავის მწყემსობა როცა თავზევით აღარაფერი აღარ არის მე არ წავალ, მე არ დავესწრები, მე არ დავდგები, მე არ გავა, ესე იგი შეწყვიტავ. ესე იგი შენ წენს ამ შენ თავს. მე არ ჩავაბარებ. ნაცვლად იმისა. იკითხო, შეიძლება? შეიძლება გავაკეთო. შეიძლება. სულ ყოველთვის ერთი რამე ცანი ძალა უფლება შენზე მოდი. ცანი ძალა უფლება შენზე მოდი. სულის არ მქონენიო ასე წერია, ღმერთს უნდა ძალიან. გირჩევთ ყველა თქვენთანაც ეს მუხლები აიღოთ და დაიწყოთ. კი არ იმიტაცია კი არ გააკეთოთ ნაყოფების. ეცადოთ რომ გაუმთავისუფლოთ სული წმინდას გზა, რომ ეს ნაყოფები გამოვლინდეს. სიყვარული,
სულგრძელობა ერთგულება რუსებს აქვთ ერთი გამოთქმა ეს ლიკან ჩაეცა ძირფენი ელეგნა ტრიკლუჩის და დოლგა ძირფენი ქართულა ცოტა არის თქმის კარგად თუ თავდება მოთმინება გადაერთე ხანგრძლივი მუდმივ მოთმინებაზე სხვა სიჩქარეში გადავიდე მოთმინება ეს დიდი შემაძენია ასე რომ სულის ნაყოფი დაიწყეთ დაიწყეთ ამის განვითარება მეორე შრომის ნაყოფები იცით შრომის პატარა შრომის ნაყოფების გამოვლენა რამხელა შვებას იძლევა იცით ამაცინოთ ოფისში ეხა კომპიუტერი მადლობა ღმერთს რომ მომწამი სიუნარი და ძალიან ადვილად მე 17 წელს ვიყავი 17 წელს კი არა 22 წელს ვიყავი გარეგნულად რომ დავინახე პირველად კომპიუტერი რა იყო ეს კი არა თუ რა წარმოადგენდა ეგ არა გარედან რომ დავინახე კომპიუტერი 22 წელს ვიყავი მაგრამ ღმერთმა მომწამი სიუნარი მალე ავითვისე და ახლა სადაც რაღაცა იყოს მშმაგი ანტივირუსია დასამენელ დაალბოდი ყველგან და მე ვეღარ წვდები ამდენს ოფისში ორივე კომპიუტერი მაგურია ჩვენთან ზევით ერთზე ვინდოუს დაიბლოკა მეორეზე ანტივირუს გაუვიდავა და ვეღარ ვიცლიდი ვერ მივედი იქამდე რომ გამეკეთებია კი არ გამოვიდა ეგ გამეკეთებ მაგასო მოვედი ორივე გამეკეთებულია გეგონება ვიღაცამ უზარმაზარი ლოდი ჩამოხსნა მხრებიდან თან მოვიდა შვიდა წყდა ანგარიშ ჩამბარა ორივე გამეკეთებულია ისე კარგად არის გაკეთებული. გეუბნები, ჩემი სულია შიგნით ხტუნავდი სიხარული და იმედი ღმერთო მადლობა, მადლობა. სულ ძირეთ შემორჩილება და პატარა ნაყოფის გამოვლენა იმხელა პრობლემას აგვარებს ხშირად. გეგონება ვიღაცამ ზეცა შეაგიყვანა და ფრთები გამოგასხა. ერთს უნდა რომ თითეულმა თქვენთაგანმა თქვენი სულის ნაყოფები და შრომის ნაყოფები განავითაროთ. ნუ იქნებით უნაყოფოები. ამ დღის სიტყვა არის ეს. ნუ დარჩები უნაყოფო. ნუ დარჩები. იბრძოლე, იშრომე, ილოცე. ნაყოფები იყოს შემცხოვრებაში და შენი ნაყოფები დარჩეს. იცი რამდენი მსახურებაა ჩვენ ეკლესიაში. სადაც ხალხია საჭირო. სადაც ადამიანებია საჭირო, რომლებიც ნაყოფებს გამოისხავენ. თავი შრომის ნაყოფებს მოიტანენ და დაალაგებენ. რომლებიც აი ესე დაიწყებენ რაღაცის კეთებას. ძალიან ბევრი მსახურება არის ასეთი. მე თუ გინდათ შემდეგ მსახურებაზე მოგიტანთ და პანელზე გაჩვენებთ. ჩვენ რამდენი მსახურება გვაქვს მოქმედი, რამდენი რომ ჩანასახში რო არის, რომ ვითარდება და რამდენი საერთოდ უმოქმედი. და ის გვეუბნება. მოდი. მოდი მოიტანე შენი ნაყოფები, აბა დაიწყე, გამოავლინე. დაიწყე ესე, დაიწყე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ გადაწყვიტა, რომ მარტო ეს არის საკმარისი გვაქვს გესმის ეს სიტყვა დღეს. არა მნიშვნელობა შენ დიდი ხნის მოსული ხარ, ახალი მოსული ხარ. დაიწყე და თქვი, მე ღმერთო და მსახურო და ჩემი ნაყოფები მოვიტანო შეცემაში. ჩემ განვავითარო ჩემი სულის ნაყოფები, განვავითარო ჩემი შრომის ნაყოფები. განვავითარო ჩემი სულის ნაყოფები, განვავითარო ჩემი შრომის ნაყოფები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს სწორედ ეს არის. ეს არ მოხდება პირველი ნაწილის გარეშე, რაც პირველ ნაწილში მიიღება. თუ ღმერთის სიტყვა არ იქნა მყარი ავტორიტეტი, გადაუბიჯებელი ავტორიტეტი. და იცი როგორი ავტორიტეტი? შენ როარ გადააბიჯებ და არც სხვას არ გადააბიჯებ. აი ესე უნდა იყოს. ერთი ქართული ანდაზა მოგისმენია დაბალღობაზე იხვიცხდება. იხვი ხო იცი რო ვერ დაფრინავს. შინაური იყო. თუ დაბალია ხო ხდება. ნუ იქნება ღმერთის სიტყვა შენთვის იმდენად დაბალი, რომ ყველა მას გადაჭეგავს. ყველა მას გადააგულებს. ყველა მას შეურაცხყოფს. ყველა ფეხქვეშ გათელავს. აღამაღლე ის. ურხევ ავტორიტეტად გახადე. და მაშინ მე მარტო ამაზე ნუგეკნება. თუ ამას აღამაღლებ, დაიწებ შენში ღმერთო, მე უნდა დავიწყო, უნდა მივცე სულს მისი საშუალება. თავისთავად გამოავლინო შენ სიყვარული, სიხარო, შვიდობა, სახიერება, თავშეკავება. ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და მე ღმერთო, რა თქმა უნდა ესენი თუ ეს არ გამოჩნდა საქმეში ფიზიკურობაში არ უნდა იყო მარტო მოლაპარაკე მოდი გვიყვარდეს ერთმანეთი იცი იესო არ იყო ესეთი ნაზი გრძნობების ის იყო რა თქმა უნდა სიყვარული ცავს ეპიროვნება მაგრამ ნებრძოლი ლომი იუდასტომია რა თქვა და არ გააკეთა რა გამოვიდა მისი ბაგიდან რომელიც არ გამხორციელდა რა თქვა და მე პასუხისმგებლობა თვითონ არ აიღო და არ გააკეთა. იყო ასეთი რამე. მაშინ პირველი კორინთელების 15-ის
Христе ки поелостуис мокуда. Да есть его сам дхис мухли.